კიდევ ერთხელ ამას ეწოდოს ახალი ინიციატივა, სადაც მაჟორიტარებისა და პროპორციული სისტემით არჩეულ დეპუტატთა ახალ გადანაწილებაზე შეგვიძლია ვისაუბროთ და ასევე სხვა ინიციატივებზე, რომელიც მოდის საპარლამენტო უმრავლესობის და ასევე ნაციონალური და ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს მიღმა დარჩენილ დეპუტატებისგან და თუ როგორ იქნება ამ ყველაფერზე მმართველი გუნდის პასუხი ამ საკითხებს შევეხებით დღეს ჩვენს ეთერში. ჩვენი სტუმრები კი იქნებიან ბატონი გოჩა თევდორაძე, პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური მდივანი, ბატონი ჟორჟოლიანი, პარტია სოციალ-დემოკრატების თავმჯდომარე, ბატონი მერაბ ქვარაია, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი და გედევან ფოფხაძე, დამოუკიდებელი დეპუტატი. საღამომშვიდობის ბატონებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ამ საკითხებზე საუბრისთვის. ბატონი გია, მოდი თქვენგან დავიწყებ ამ შემთხვევაში. როცა ისაუბრეთ არა იმდენად იმ ნაწილზე, თუ როგორ შეიძლება გადანაწილდეს მაჟორიტარებისა და პროპორციული სიით არჩეულ დეპუტატთა რაოდენობა, არამედ იმაზე, რომ თურმე არსებობს შესაძლებლობა საკონსტიტუციო ცვლილება განხორციელდეს ეგრეთ წოდებული ძირითადი ოპოზიციური პარტიების ჩართულობის გარეშე ამ შემთხვევაში, ანუ იმ დეპუტატებთან ურთიერთობით, მმართველი გუნდის იმ დეპუტატებთან ურთიერთობით, რომლებიც არიან დარჩენილები როგორც უმრავლესობის მიღმა, ასევე ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს რიგებს მიღმა, ასე ვთქვათ, ხომ? რას გულისხმობს კონკრეტულად ეს ინიციატივა და რამდენად შესაძლებლად გონიათ ამ მოკლე ვადაში, რომელიც პრინციპში შეიძლება ითქვას დარჩენილია ცვლილებისათვის აი ამგვარი შეთანხმების მიღწევა. მოგესალმებით, დიდი მადლობა გიორგი, პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ სწორი ფორმულირება, რაც სამწუხაროდ ხშირი არ იყო, მიეცით ამ ინიციატივას. აქ თავარია არა ციფრები და არითმეტიკა, რაც მე ვილაპარაკე, არამედ ახალი რეალობის ჩვენთვის ახალი რეალობის შედეგად შექმნილი ვითარება, ახალი ასე ვთქვათ დამოუკიდებულების შედეგად შექმნილი ვითარება, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობის, ევროპული საქართველოს და მათთან, ასე ვთქვათ, თანამშრომლობაში მყოფი პარტიები გამოვიდნენ მოწოდებით, რომ შეწყდეს, მოწოდებით კი არა, მიიღეს გადაწყვეტილება, რომ შეწყდეს მოლაპარაკებები, მაშინ, როდესაც იყო შეთავაზება აი 150-ზე, ასე ვთქვათ, მმართველი გუნდისგან, რომელიც თითქოს უნდა გავხდარიყო მსჯელობის საგანი. გარკვეულ მოვლენებს, უგულავას დაპატიმრებას და ასე შემდეგ, მოყვა ის, რომ მათ განაცხადეს, რომ ისინი მონაწილეობას აღარ მიიღებენ. თუმცა მანამდეც უკვე იყო ასეთი ტიპის განცხადებები, რომ ისინი ამ 150-ზე არ დათანხმდებოდნენ და მიიღებდნენ მონაწილეობას იმავე სისტემით, რომელიც დღეს არსებობს. ესე იგი, ჩვენი ინიციატივა პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ გავიაზროთ ჩვენი პოლიტიკური ლანდშაფტი, როგორია. არა მხოლოდ ჩვენ გავიაზროთ, არამედ გავაცნოთ მათ შორის ჩვენს მეგობრებს, რომლებისთვისაც ის რა ჩვენთან გაბატონებულია, სრულიადაც არ არის ერთადერთი ჭეშმარიტი წესრიგი პოლიტიკური ვითარების. რას გულისხმობ? არსებობს ერთი ხელისუფლება და არსებობს ერთი ოპოზიცია. ამ მოლაპარაკებების ფასილიტატორები იყვნენ ჩვენი მეგობარი ქვეყნების ელჩები, რა. გერმანია, საფრანგეთი, ჩეხეთი, რა ვიცი, რა კიდევ ბევრი შეგვიძლია თითქმის ყველა მონაწილეობდა. ერთადერთი ეს არის ანგლო-საქსონური ქვეყნები, სადაც თითქოს ეს დიქოტომია არსებობს, ხელისუფლება და ოპოზიცია, დარჩენილი ყველგან არსად ესეთი რამე არ არის. ეს არ არის ასე, რომ ესე იგი არსებობს ერთი ხელისუფლება, დარჩენილი ყველა ერთად არის ოპოზიცია, ერთად უნდა იყონ, თორე ისინი შეკრულები არიან ხელისუფლებასთან. ეს პარტიები ჩვეულებრივ ამ ქვეყნებში არიან ერთმანეთის ისეთივე ოპონენტები, შეიძლება უფრო მწვავეც, ვიდრე იქ მმართველობაში მყოფი ხელისუფლების. ახლა ჩვენი ხელისუფლება და ვფიქრობ ნაციონალური მოძრაობა ძალიან კომფორტულად გრძნობდნენ თავს ამ ვითარებაში და მუდმივად ახდენდნენ ამის ტირაჟირებას, რომ საქართველოს არის ორი პოლუსი, თუ არა ჩვენ მაშინ აი დაბრუნდება ეს რევანშიზმი და რაღაც რაც რა თქმა უნდა მიმაჩნია რომ იყო რევანშიზმი და არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაბრუნდეს, ხოლო მეორე მხრიდან ისმოდა მუდმივად რომ აი თუ არა ჩვენ მაშინ ესე იგი დარჩება ეს მდგომარეობა რაც არის, იქნება მუდმივად ქართული ოცნება, კიდევ უფრო მეტ კონცენტრირებას მოახდენს ძალაუფლებისას და ასე შემდეგ. ამ დროს ეს კონკრეტული ვითარება, რომელიც დღეს შეიქმნა პარლამენტში, სრულიად აშკარად იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ იქნას მიღებული გადაწყვეტილებები
დამოუკიდებლად აი ამ განაწილებისა, ხო? სრულიადაც არ არის აუცილებელი, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ და ევროპულმა საქართველოს, რომელსაც ყავს 27 დეპუტატი, დაუჭიროს მხარი, ან ერთობლივად სხვა დეპუტატები თუ დაუჭერენ მხარს რაღაც ერთობლივ გადაწყვეტილებას, საკონსტიტუციო ცვლილება შესაძლებელია. ერთგვარად ეს თითქოს ყველა მიცოდა, მაგრამ არავინ ამაზე არ ლაპარაკობდა. არც ერთი მხარე და არც მეორე მხარე. ეს არის მთავარი ინიციატივა, რაც მე მგონია, რომ არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს ჩვენი პოლიტიკური ვითარებისათვის, სადაც ჩვენ ეს სტერეოტიპი უნდა დაუძლიოთ, რომ ამის იქით ალტერნატივა არ არსებობს, რაც ხელს უწყობს პოლიტიკური სისტემის, არსებული პოლიტიკური ელიტის, ესე იგი ამ კონცენტრირებული ჯგუფების შენარჩუნებას ერთი და მეორე ისეთი სისტემის დამკვიდრებას, სადაც აი ერთია მოგებული, ყველა დანარჩენი წაგებულია, ანუ კონცენტრირებულია უპირობო ხელისუფლება ვიღაცის ხელში და ამ ვითარებაში პრაქტიკულად ჯანსაღი ოპონირების, ჯანსაღი დისკუსიის ადგილი აღარ რჩება. თუ არა ერთმანეთის ნეგაციისა და ხშირად ჩვენთან გავრცელებული ტერმინოლოგიით ლანძღვაგინებისა პირდაპირ. კი ბატონო. ამიტომ დანარჩენი ყველაფერი ექვემდებარება განხილვას, უბრალოდ საჭიროა, რომ ეს განხილვა არ იყოს ჩამოკიდებული ვიღაცებზე, არამედ ყველა შესაძლებლობა იქნას გამოყენებული იმისათვის, რომ თუ ჩვენ გვინდა მივახციოთ რაღაც შედეგს, მაშინ ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ ამ შედეგის მისაღწევად. აი ეს იყო ჩვენი წინააღმდეგობა. დიდი მადლობა, ბატონ გედევანი. მე მინდა გკითხოთ ესეთი რამ, რომ ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატების ერთ-ერთმა წევრმა ლევან კობერიძეს გულისხმობ ამ შემთხვევაში ორი კვირის წინაც და დღესაც განაცხადა, რომ ერთ-ერთი საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იქნება არჩევნებში მონაწილეობის ვალდებულებად დაკისრება მოქალაქეებისთვის. რამდენად პრინციპული საკითხია ეს და შეიძლება თუ არა ის იმდენად პრინციპული იყოს, რომ მაგალითად მაჟორიტარებისა და პროპორციული რაოდენობით გასულ დეპუტატთა საკითხი თქვათ ამის გამო ვერ გავიდეს. თქვენი პოზიციიდან გამომდინარე. ახლა მე მაინც ამ შემთხვევაში უპრიანად მგონია, რომ მათ მერაბმა ისაუბროს ჯობია ალბათ სახელმწიფო ოპოზიციაზე. რა თქმა უნდა, ჩვენი პოზიცია ამ შემთხვევაში პრინციპული სავალდებულობის ნაწილში რატოა სწორად მინდა საზოგადოებამ გაიგოს. ახლა ეს არის საკმაოდ გავრცელებული პრაქტიკა და არის ევროპულ ქვეყნებშიც და არის ლათინურ ამერიკის ქვეყნებშიც. ეს არ არის იმ დემოკრატიის ესე ვთქვათ მარტო ნიშანი, სადაც სახელმწიფოები ფორმირების პროცესშია და დემოკრატიას აქვს ელემენტარული პრობლემა, მით უმეტეს, როცა ჩვენ ვდგებით იმ რეალობის წინაშე, რომ არჩევნებზე იხარჯება დიდი ფული, ერევა სამართალდამცავი ორგანოები, ხდება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, დაშინება და ასე შემდეგ. ამ მოცემულობაში სავალდებულობა, რა თქმა უნდა, ამ ფაქტორებს გაუწევს წინააღმდეგობას და ექნება საპირწონე ამ ვაკხანალის, რომელიც როგორც წესი არჩევნებზე ხდებოდა, სამწუხაროდ ხდება და დიდი ალბათობით შეიძლება ისევ მოხდეს შემოდგომაზე. ჩვენთვის პრინციპული ამ შემთხვევაში მაგიტომ მათემატიკური გადანაწილება მანდატების კი არა, ჩვენ გვაინტერესებს არა რამდენ მანდატს როგორ გადავინაწილებთ, არამედ საერთოდ როგორი არჩევნები ჩატარდება. ახლა თუ არჩევნები წავიდა ისეთ ფონზე, რომ ჩვენ მოგვიწია არა პოლიტიკურ სუბიექტთან წინააღმდეგობის გაწევა, არამედ სამართალდამცავ ორგანოებთან და ესე ვთქვათ დიდ ფინანსურ რესურსთან, ეს არჩევნები არ არის. ახლა თუ ჩემი არჩევანი მე უნდა თქვენ ხედავთ ამის საფრთხეს. რა თქმა უნდა, ახლა ეს ბოლო არჩევნები ჩემი აზრით სწორედ ამ ნიშნით ტარდებოდა და ახლა მერაბმა რაც არ უნდა თქვას, თუ ეს სადაო გახდება, მე მზად ვარ უფრო მეტი არგუმენტით და უფრო მეტი მტკიცებულებით ვისაუბრო იმაზე, რა ფორმით ერევა სამართალდამცავი ორგანოების არჩევნო კამპანიის წარმოებაში და როგორ იხარჯება ძალიან დიდი ფინანსური რესურსი ამ მომხრეებთან ურთიერთობის დროს, რომელიც ფაქტობრივად არც ერთ სხვა პოლიტიკურ ძალას გარდა ქართული ოცნების არ გააჩნია და ამისი ასე ვთქვათ, გასაღება კოორდინატორების დაფინანსებად ეს ნამდვილად არ იქნება სწორი, ეს არის ცალსახად მოსყიდვა ამ მომხრეების და თუ ეს პროცესი უნდა შემოდგომაზე შედგეს და პირდაპირ გეტყვით, რომ ქართული ოცნების ამ მომხრეებისთვის ეს არჩევნები მაინც სავალდებულოა, თუ კაიშვილია ვინმე ადმინისტრაციულ სისტემაში ან დასაქმებულთა შორის რომელიმე რაიონში სიები დევს, არ მივხვალ არჩევნებზე, გაგიკეთებენ აღნიშნავს, რომ არ იყავი არჩევნებზე და მე მოგიწევს ეს მანკიერი პრაქტიკა როდის დაინერგა?
რა თქმა უნდა, ნაციონალების დროს ახლა მე რატო გეკითხებით? ისე თქვენ მაშინ გამოდის ამ მანკიერი პრაქტიკის შედეგად ხართ პარლამენტში. მე? არა, მე შემიძლია მტკიცებულებები წარმოადგინე, რომ მანკიერი პრაქტიკის შედეგად არა ვარ. 2012 წელს მე არჩევნები ბორჯომში მოვიგე სწორედ ადმინისტრაციულ სისტემასთან დაპირისპირებით. 16 წელს გულისხმობ. 2016 წელს რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იყო ჩემ წინააღმდეგ და არა ჩემ მხარეზე, მაგის მტკიცებულებებით თუ იქნება საჭიროება წარმოვადგინო, მე მოვადრო და წარმოვადგენ. ახლა მე ამ შემთხვევაში ნამდვილად არ მაქვს მოსარიდებელი არაფერი. ძალიან ბევრი არგუმენტი მაქვს იმის სასარგებლოდ, როგორ ხდებოდა მანდატების გადანაწილება კვირიკაშვილის ფავორიტ დეპუტატებსა და კახიკალაძის ფავორიტ დეპუტატებს შორის, ამაზე შემიძლია ღრმად შევიდე და ბევრი გელაპარაკოთ, მაგრამ მე მგონი დღევანდელი მსჯელობისაგან ეს პირობითად რომ შევაჯამოთ თქვენი ნაწილი, ამ შემთხვევაში თქვენ თვლით, რომ სავალდებულოობა უზრუნველყოფს აი ამ გაყალბების ელემენტს. სავალდებულოება არის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული ბერკეტი, რომელიც გაყალბებისაგან ჩვენ დაგვიცავს. გაყალბებაში მე გულისხმობ ამომრჩევლის ტერორსა და ამომრჩევლის მოსყიდვას, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვნად კარგავს აზრს, როცა ყველა ვალდებულია მოვიდეს არჩევნებზე და არა მარტო ის ხალხი, ვინც საჯარო სამსახურშია და საქმებული და თუ არ აქვს საფრთხე რომ დაკარგოს ის საჯარო სამსახური, რა თქმა უნდა, სავალდებულობა არის ის საშუალება ამ შემთხვევაში კანონით, რომ ადამიანებს გავახსენოთ თავისი ვალდებულება ქართული სახელმწიფოს წინაშე, გავახსენოთ ის ვალდებულება, რომ მათი არ მისული შედეგად ვიღებთ მე იმ მთავრობას, რომლის გამოც თავბეთს ვიწყევლით, ეს რომ მოსახლეობას კარგად ექნება გასუცნობიერებული და თლიანად ამომრჩეველი მივა არჩევნებზე, მას არც ლეგიტიმაციის პრობლემა არ ექნება ასეთ არჩევნებს და არც იმის პრობლემა არ გვექნება, რომ ხელისუფლება, რომელიც არის არჩეული იყოს მარტო მოსყიდული და დაშინებული ამომრჩევლის მიერ. კი ბატონო, მადლობ. ბატონ გოჩა, თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დარჩენილი შესაძლებლობა იმისა, რომ ის ბატონმა გიამახსენა დიქოტომია და ნამდვილად ჩვენ ხედავთ ამ დიქოტომიურ მდგომარეობას, როცა ხელისუფლება და ოპოზიციის ერთი კონკრეტული ჯგუფი წარმოჩენილია ხოლმე როგორც პრინციპში ოპოზიცია, ერთობა რაღაც გარკვეული ოპოზიციური ერთობა, ხო? და აი ამ კონკრეტულად ამ ინიციატივებზე ხელისუფლების წამოსვლით და ვთქვათ შეთანხმებით უმრავლესობის მიღმა და მათ შორის იმ ოპოზიციურ პარტიების მიღმა დარჩენილ დეპუტატებთან რამდენად რჩება შესაძლებლობა ეს დიქოტომია დაირღვეს 2020 წლისთვის გამოჩნდეს რომ არსებობს სხვა პოლიტიკური ჯგუფები რომელთანაც თურმე შესაძლებელი ყოფილა შეთანხმება თურმე შესაძლებელი ყოფილა გარკვეული გადაწყვეტილების მიღება და ისე რომ ვთქვათ ის ეგრეთ წოდებული მთავარი ოპოზიციური ჯგუფი ამაში არ იყოს უშუალოდ ჩართული რა თქმა უნდა გიორგი ხელისუფლებას აქვს იმის საშუალება ეხლა რომ აი ამ პრინციპიდან როგორღაც გავიდეს და აღარ წარმოგვიჩინოს ესე პოლარიზება არჩევნების საზოგადოების ესე გაყოფაც რომ თითქოს არსებობს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა და მის საპირწონედ ქართული ოცნება არც უარყოფს რომ არ არის კარგი ძალა ამბობს თავის თავზე რომ არის ცუდი პოლიტიკური ძალა მაგრამ უფრო ცუდია ნაციონალური მოძრაობა და წარმოგვიჩენს ისე რომ თითქოს სხვა ალტერნატივა არც არსებობს. დღეს აი ცალკეულ პოლიტიკურ ძალებთან პირდაპირ დიალოგის რეჟიმში ჩადგომით შეიძლება ოცნებამ რომ დაამსხვრიოს ეს ყოველ შემთხვევაში და გარკვეულწილად გავიდეს, მაგრამ ოცნება როგორც ყოველთვის აი აქამდე ნაციონალურ მოძრაობასთან ქონდა რაღაც მოლაპარაკებები. დღესაც ჩვენ გვესმის უკვე საუბარი იმაზე რომ მაჟორიტარებთან დაკავშირებით კვლავ კულუარული შეხვედრები ხდება ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის და გარკვეული გარიგებებიც საფუძვლიანი ეჭვია იმისა რომ ასეთი გარიგებებიც არსებობს. მის შემდეგ ქონდა ევროპულ საქართველოსთან აი ესეთი გარიგებები და გარკვეულწილად სურვილი იმისა რომ ევროპული საქართველო რაღაც რეიტინგულ პოლიტიკურ ძალას წარმოეჩინა რომელიც საერთოდ რეალობას მოწყვეტილია. დღეს ვხედავთ რომ ახლა გირჩი არის კიდე ახალი გამოგონება ქართული ოცნებისა რომ ეს არის რაღაც გარკვეული რეიტინგის მქონე პოლიტიკური ძალა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს აი თუ დააკვირდებით სატელევიზიო სივრცეც გარკვეულწილად ამ პროცესს ყვება ჩვენ რუსთაველის პროსპექტზე ვხედავთ 2-3000 კაციან მიტინგს ნაციონალური მოძრაობის და მასთან ერთად დგომი პოლიტიკური ძალებისგან 30 პოლიტიკური ძალისგან მოწყობილს იმავე დღეს ან იმავე პერიოდში სპორტის სასახლეში თქვა საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ეგიდით ჩატარებული აქცია დაახლოებით 13000 კაციანი
აქცია გაიმართება და ეს არსად არ შუქდება და ხელისუფლებაც საუბრობს იმაზე, რომ აი ოპოზიცია გამოვიდა 2000 კაცი, 3000 კაცი და ამაზე საუბრობს მხოლოდ. ამიტომ ეს ასე არ არის. მე ბატონ გიას ვეთანხმები, ელემენტარული არითმეტიკაა ეხლა თუ გავყვებით, რომ 27 დეპუტატი ყავთ, თუნდაც 28 ვთქვათ ქალბატონი ნატოჩხეიძეც, რადგან აი ამ პოლიტიკურ ძალთა გაერთიანებაში მოიაზრება ამჟამად, ამის მიღმა არსებობს 122 დეპუტატი და კიდევ არის რეზერვი 10 დეპუტატის იმისათვის, რომ კონსტიტუციაში ცვლილება შევიდეს. თუ ხელისუფლება მზად არის დიალოგისთვის და არა იმისათვის, როგორც ხელისუფლება დღეს ჩვენ როცა გვთავაზობს, რომ 150-ზე და თulis რომ ერთადერთი კომპრომისული ჭეშმარიტი სწორი გადაწყვეტილება ეს არის და ამას პირდაპირ უნდა დაეთანხმოს პოლიტიკური პარტიები. რა თქმა უნდა, შეთანხმება გულისხმობს იმას, რომ ჯერ ვისაუბროთ ამ თემაზე და შევთანხმდეთ გარკვეულ კონსენსუსზე მივიდეთ და არა დავთანხმდეთ. თუ ეს ასეა, რასაც ბრძანებთ, რომ რაღაცა ვთქვათ, იქ ხელისუფლება მათ შორის ცდილობს, რომ ოპოზიციათ ნაციონალური მოძრაობა ყავდეს და ვთქვათ, ევროპული საქართველო და ასე შემდეგ. მაშინ რა არის ის ინტერესი ხელისუფლების, რა შეიძლება იყოს ის ინტერესი ხელისუფლებისა, რომელიც მას უბიძგებს სწორედ იმ დანარჩენ პოლიტიკურ ჯგუფებთან კონდეს დიალოგი და მათთან ურთიერთობით გააკეთოს, თქვა, გადადგას პოზიტიური ნაბიჯები და არა ვთქვათ ისევ დააბრალოს, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ურთიერთობის გამო არ გამოვიდა ესა თუ ის ცვლილება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მაგრამ ხელისუფლება თავისთავად თქვენ როგორ ხედავთ მათ ინტერესს? ხელისუფლებას ის ინტერესი აქვს, რომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა იყოს ველზე, რადგან საყოველთაოდ ცნობილია ეს, რომ ოპონირებას რეჟიმში მყოფი ნაციონალური მოძრაობა უფრო ადვილია ხელისუფლებისთვის, ვიდრე თქვა საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. ჩვენ ხედავთ, რომ ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობა მთელი 7-8 წლის მანძილზე დაკავებულია იმით, რომ ნაციონალური მოძრაობა რაღაც ინიციატივით გამოდის თუ რაღაც წინააღმდეგობაში მოდის ქართულ ოცნებას და ქართული ოცნება საპასუხოდ ეუბნება, რომ თქვენ არა გაქვთ უფლება ჩვენ გაგვაკრიტიკოთ, იმიტომ რომ თქვენ 1000 ბოროტება გაქვთ ჩადენილი, ჩვენ ჯერ მაგის ნახევარიც არ ჩაგვიდენია და აი ამით დავდება სულ. რასაც ვერ ეტყვის თქვა საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. როცა საქართველოს პატრიოტთა ალიანსთან ექნება ოპონირების რეჟიმში, მაგრამ აი ეს ქმედებები, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ეს გამოწვეულია იმით, რომ ქართული ოცნება სურს ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო როგორც მთავარი ოპოზიციური ძალები, მაგრამ რეალურად იცის, რომ არსებობს სხვა პოლიტიკური ძალები რეიტინგული, ის კარგად ხედავს, თქვათ, იმ აქციებს, ვისთან აქციაზე მეტი მოდის ადამიანი, რომელი არის ოპოზიციური ძალა რეალურად და რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსს რეალურად აქვს რეიტინგი, თავისთავად ეს იცის, ამიტომ იცის ისიც, რომ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან შეთანხმება და მხოლოდ მასთან გარიგება არ იყოს საკმარისი იმისათვის, რომ ეს არჩევნები ლეგიტიმური იყოს, ამას ემატება საერთაშორისო ზეწოლა, რომელშიც მოქცეული არის ახლა ქართული ოცნება და თავისთავად ცხადია, ამიტომ დგამს ესეთ ნაბიჯებს, რომ ისაუბროს პოლიტიკურ პარტიებთან ინდივიდუალურ რეჟიმში და გარკვეული კონსენსუსად შეფუთოს შემდეგ ის, რასაც გვთავაზობს თავად 150-ზე, რომელსაც ჩვენ ამთავითაც ცხადებ, რომ არ დავეთანხმდეთ. გასაგებია. ბატონ მერაბ, ის რომ გარკვეული შესაძლებლობა საკონსტიტუციო ცვლილებების ჯერ კიდევ არსებობს და მით უმეტეს არსებობს იმის გარეშე რომ ამ ცვლილებებს პირობითად დაეთანხმოს ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო, მე მგონი ცხადია. და საკამათო თითქოს არ არის, ხო? რამდენად აქვს ამ შესაძლებლობის გამოყენების სურვილი და ინტერესი მმართველ გუნდს როდესაც და რამდენად გულწრფელია ის, როდესაც ამბობს, რომ მას აქვს მსგავსი სურვილი, რომ შეცვალოს მაგალითად 150-ზე, ან რაღაცა განიხილოს, რაღაცა შემოთავაზებული საკითხი და რამდენად გაქვთ სურვილი მართლაც დაარღვიოთ ის დიქოტომია, რომ აღარ არსებობდეს მართლაც ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და ამ დიქოტომიას მართლა დავაძვრინოთ ყველამ თავი, იმიტომ რომ აი ამ დიქოტომიაში, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში, არ არის ადგილი ლეგიტიმური კრიტიკისთვის. ქრება ეს სივრცე სფერო კრიტიკის მაგალითად დაკავებულია არალეგიტიმური კრიტიკით და აქედან გამომდინარე ლეგიტიმურ მაგრიტიკებლებს აღარ ეძლებათ ხოლმე საშუალება რომ სწორი კრიტიკა ისმოდეს, სწორი შეფასებები ისმოდეს ნებისმიერი საქციელის და ასე შემდეგ. რამდენად ხედავთ ამ ინტერესს თქვენს გუნდში და რამდენად გრძნობთ ამ პასუხისგებლობას, რომ ეს თქვენი გასაკეთებელია? მოგესალმებით, გიორგი, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, ჩვენი სტუდიის სტუმრებს. მართლაც არჩევნების თემა ჯერ კიდევ აქტუალურია, ჯერ კიდევ
არის მოლოდინი იმის, რომ მოხდება შეთანხმება, ჯერ კიდევ არის მოლოდინი იმის, რომ არჩევნები ჩაივლის იმ რეჟიმში, როცა ყველა პოლიტიკურ ძალას აქვს სურვილი დემოკრატიული თავისუფალი არჩევნების ჩატარების და არა რაღაც მარგინალური ქმედებების. რას ხედავთ, რა სურათი გვაქვს რეალურად საპირწონედ, ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოში არის პოლიტიკური ძალა, რომელიც სიხარულის ეიფორიაში ვარდება, როცა ვერ ხერხდება ევროპარლამენტში რეზოლუციის მიღება. ჩვენ ხედავთ, რომ არის პოლიტიკური ძალა, რომელიც მუდმივად ცდილობს დესტრუქციულ რეჟიმში, საპროტესტო აქციების რეჟიმში იმუშაოს, რომელიც მათთვის საყვარელ ჰიმნს აჟღერებს საქართველოს პარლამენტის დარბაზში და ესეთი მარგინალური ქმედებები ცდილობს როგორღაც ყურადღება მიიქციოს საზოგადოების, იყოს აქტუალური და გაიხანგრძლივოს როგორღაც თავისი პოლიტიკური სიცოცხლე. ამ დროს სად არის ხელისუფლება, რას აკეთებს? ხელისუფლების არა მარტო სურვილი, არამედ ვალდებულებაა, რომ აწარმოოს რა თქმა უნდა ის პოლიტიკა, რომელიც იქნება მაქსიმალურად მიმართული კონსენსუსისკენ, შეთანხმებისკენ და სწორედ ამას აკეთებს დღეს ხელისუფლება, ყოველი მოწოდება დიალოგისკენ, ყოველი შესაძლებლობა, რომ გამოინახოს გზა შეთანხმებისკენ და როცა ჩვენ ვსაუბრობთ კონსენსუსზე, ეს არ არის ცალმხრივი მზაობა, ეს უნდა იყოს ორმხრივი, სამმხრივი ან მრავალმხრივი მზაობა, ხო სწორია, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ ნაციონალური მოძრაობის სახით იგივე ევროპული საქართველოს და იმ პოლიტიკური ძალების სახით, რომელიც კაცრავად რო გაწყვეტინებთ, ნახეთ დღეს ამ დარბაზში ეს ამ პოლიტიკური ძალების წარმომადგენლები განგებარ არიან დამერწმუნეთ, რომ გვენახა ყოველ შემთხვევაში რამდენად აქვს შესაძლებლობა, რამდენად აქვს სურვილი და შესაძლებლობა მმართველ გუნდს სხვებთან განიხილოს ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხი და მუდმივად არ ვიყოთ იმ რეჟიმში, რომ რაღაცას მნიშვნელოვანს არ დაეთანხმა ნაციონალური მოძრაობა. აქ შედან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მზად არიან დაეთანხმონ რაღაცას. ძალიან კარგი კითხვაა, გიორგი და მე აბსოლუტურად დაგეთანხმებით, რომ ნამდვილად ამ დარბაზში არიან ადამიანები, რომლებთანაც შეიძლება აუცილებელია და ბევრი სასარგებლო აზრის მოსმენა შეიძლება. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმ ძალებისგან განსხვავებით, რომელთაგან არანაირი მზაობა რეალურად შეთანხმებისკენ არ არის. აი წეგან გედი საუბრობდა და როგორ შეიძლება ბევრი რამე შეიძლება მე და გედის გქონდეს საკამათო, მაგრამ როგორ შეიძლება არ დავეთანხმო, როდესაც მან წამოწია თავისუფალი, გამჭვირვალე და მაქსიმალურად დემოკრატიული არჩევნების საკითხი. ნუ აქ რეალურად გაგირბის გონება ადამიანს და შედარებას აკეთებ რა იყო თქვათ იმ ძიმე და ბნელ წლებში, რომელიც ჩვენ ერთად გავიარეთ. შედარებაც კი შეუძლებელია, თუმცა ბუნებრივია ვერ ვიტყვით, რომ ჩვენ რაღაცა თვითკმაყოფილების რეჟიმში უნდა ჩავვარდეთ. ბევრი რამე გასასწორებელია, ბევრი რამე უკეთ არის გასაკეთებელი და ამაზე რომ მსჯელობდეთ დღეს და ამაზე მსჯელობდნენ ეს პოლიტიკური ძალები, ეს ხდებოდა გასაგები. და მაშინ როცა გეუბნებიან რომ ელიღაც სისტემად არადემოკრატიულად განიხილავენ და ცდილობენ ეს ნარატივი მოახვიონ მოსახლეობასაც, არ არის აბსოლუტურად საღი. საღი არის ის, რაზეც გედი საუბრობდა და ის, რაზეც ბატონი გია საუბრობდა რამდენიმე წუთის წინ. რომ ვეძებოთ გზები კონსენსუსისკენ, ახლა ძალიან კარგად იციან ჩემმა კოლეგებმა, რომ ქართული ოცნება საკმაოდ რთული ორგანიზმია. ქართული ოცნების ვალდებულება ჯერ მოახდინოს გარკვეული პოზიციის შეჯერება შიდა გუნდში, ამ პოზიციით გამოვიდეს შემდეგ უკვე მის პოლიტიკურ ოპონენტებთან და ეს კონსენსუსი როგორც შიგნით, ასევე გარეთ იყოს ნაპოვნი. ჩვენ ესეთი კონსენსუსი, ესე ვთქვათ, ამ რეალობაში და ეს არ იყო ზერელედ ნათქვამი, ვთქვათ, შეთავაზება, იყო 150-თან, რაც წარმოვადგინეთ. და ვფიქრობთ, რომ ეს არის ყველაზე გონივრული, ყველაზე საღი, ყველაზე სწორი პოზიცია, შეთავაზება, რომელიც შესაძლებელია მისაღები იყოს ყველა იმ პოლიტიკური ძალისთვის, რომელსაც ნამდვილად უნდა საქართველოში არჩევნების გზით რაიმე შედეგი მიიღოს. გასაგებია. რაღაცა შეგუნდა და მეთანხმები მერაბზე თუნებას დამთავრდით რა. ჯერ ერთი ჩვენ გვაქვს ერთი სერიოზული პრობლემა ქართულ ოცნებასთან, აი ამ მოლაპარაკების პროცესში. ხა ჩვენი პოზიცია გავაჟღერეთ, მზათა ვართ იმ ოპოზიციურ ძალებთან, რომთანაც შეიძლება კომუნიკაცია გქონდეს ადამიანს დავსვათ და ნაციონალებთან და ევროპულ საქართველოს არ განვიხილავთ ამ კონტექსტში, მზათა ვართ შევაჯეროთ ნებისმიერი პოზიციები მისათვის, რომ რაიმე გადაწყვეტილება მივიღოთ, მაგრამ მე მაქვს კონკრეტული, ასე ვთქვათ, ნეგატიური გამოცდილება ქართულ ოცნების
მხრიდან, როდესაც ჩვენ უკვე მზად ვიყავით ყველაფერზე, შეთანხმებული ვიყავით და ხმა უნდა მიგვეცა და მე არ ვეთანხმები მერაბის იმაში, რომ ქართული ოცნება არის რთული და რაღაცა მრავალწახნაგოვანი პოლიტიკური ძალა. რა მე ვერ დამარწმუნებს ვერც მერაბი და ვერც ერთი ქართულ ოცნებაში დარჩენილი დეპუტატი, აი არ ვიცი თოფიც რო დამადონ და განწირული რო იყოს სიკვდილისთვის, ვერ დამარწმუნებს იმაში, რომ ბიძინა ივანიშვილს იქ არ უნდა რაიმე გადაწყვეტილების მიღება და ესე ვქვია ეს გადაწყვეტილება ამ გადაწყვეტილების მიღება არ ხდება ბიძინა ივანიშვილის ნების წინააღმდეგ. ასეთი რაღაცა ჩემთვის არის ფანტასტიკის სფერო. მე იქ ვიყავი, მე მშვენივრად მახსოვს როგორ ხდებოდა გადაწყვეტილებების მიღება და როცა მე მქონდა განსხვავებული აზრი, მე ულტიმატუმი დამიყენეს, რომ ან უნდა გავჩუმებულიყავი მაგაზთან დაკავშირებით, არ უნდა საჯაროდ დამაფიქსირებდი, ან უნდა წამოსულიყავი ქართული ოცნებიდან. მე ამიტომ ძალიან პრინციპულად ვდგები ამ საკითხს და მართლა გონია, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ქართული ოცნება ამ შემთხვევაში რა პოზიციას დაიკავებს კენჭისყრის დროს. თუ კიდევ უნდა გავიაროთ ასეთი ფარსი, ჩვენ გადაგთვლიან ამ 18 თუ 20 რაც აკლდებათ, გადაგთვლიან და იქიდან დააკლდებათ მე 3-4 მანდატი და გამოვა რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გაბაიბურებულები გამოვალთ, იცით რა, ასეთ პროცესში მონაწილეობის მიღება შეურაცხმყოფელია ადამიანისთვის. რა, მე მერაბის თან რაღაცა პირადი ურთიერთობა მაკავშირებს და ვიცი რომ ამ ადამიანთან სხვანაირად ჩემი ბევრი ქართულ ოცნებაში მეგობარია ჩემი, მაგრამ პირდაპირ ვაცხადებ რომ ჩვენ რა უნდა იყოს ამის გარანტი, რომ თქვათ ესე აღარ მოხდება? არა, უნდა ხდებოდნენ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას. ჯერ ერთი უნდა მიხვდნენ პოლიტიკური ფასი იმაზეც გასაღებია, რაც გააკეთეს. როცა შენ საჯაროდ გამოხვალ და იტყვა, მე შენ პროპორციულ არჩევნებს ვკინდები, მე რაც ამ გადატრიალდეს იქ, უნდა დაიდოს ის პროპორციული არჩევნები. კი ბატონო, გასაგები. რაღაცა შეიცვალა დღეს კიდე უნდა შეთანხმებაზე წამოსვლა, ის ესე ვთქვათ, ტვირთი, ის პოლიტიკური პასუხისმგებლობის ტვირთი. დღეს უნდა გაითავისონ და ვიგზნოთ ჩვენ. რომ ამ შემთხვევაში აზრი აქვს რაღაცაზე შევთანხმდეთ, თორე ჩვენ დანარჩენი დეპუტატები თუ შევთანხმდით რაღაცაზე, მივედით იქ მობილიზებულად, დავსვედით და თქვით რომ აი ჩვენ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე სათავად მივახციოთ შეთანხმებას და მივიღეთ ისე ვის რაც მოხდა წინა შეხვედრაზე, მე მიმაჩნია რომ ამ შემთხვევაში უკვე ქართულ ოცნებასა და საერთოდ საზოგადოებას შორის დიდი კედელი აშენდება და მე მგონია ამ პასუხისმგებლობას ქართული ოცნება უნდა გზნობდეს. კი ბატონო, და ამაზე მოგცემთ პასუხის შესაძლებლობას, ცხადია უბრალოდ კიდევ ერთხელ რომ გავაგრძელოთ ეს თემა. ბატონ გია, რა მინდა კითხოთ, ისეთ ეს შესაძლებლობა, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, ხო, რომ საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელების შესაძლებლობა. მოდით ასე ვთქვათ, იმ ძირითადი კომპონენტის გაგება მინდა ამ შემთხვევაში, ანუ პრინციპის რაშიც უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. რა არის ის ძირითადი პრინციპი, ანუ ვთქვათ, მაჟორიტარებისა და პროპორციული სისტემის გადანაწილების საკითხი, არჩევნებში მონაწილეობის საკითხი, თუ რა უნდა იყოს ის ძირითადი პრინციპი, რაზეც მართლაც უნდა მოხდეს შეთანხმება და გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. გიორგი, უკაცრავად რამდენიმე სიტყვით მინდა იმიტომ რომ მე დავაფუძნო ის მოსაზრება, მინდა გამოვეხმაო, რომ მე მგონია, რომ ასეთი გარანტიები არ არსებობს. თვითონ იმ პროცესმა, რომელიც იყო პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით, ჩვენ დაგვარწმუნა, რომ ასეთი გარანტიის არსებობა დღეს თქვას ვიღაცამ, აი მოდი გინდა თუ არა ესე გავაკეთებ და ასე იქნება, როცა ბავშვად დაიწყო ახალი პროცესი, იქნა განხილვები, ჩატარდა რეგიონებში საყოველთაო სახალხო განხილვა, ლიდერები გამოვიდნენ, მოუწოდეს ხალხს, ჩვენ ყველას, მაგრამ ესეც არ არის გარანტია, იმიტომ ჩვენ ნახეთ. გაეროს ტრიბუნიდან დაწყებული, სოფლით დამთავრებული, ყველგან იყო ამის პროპაგანდა და შემდეგ, ასე ვთქვათ, ეს არ მოხერხდა. არ შევდივარ ახლა ამის დისკუსიაში, ვინ იღებს გადაწყვეტილებას, ვინ არა. ეს ერთი რამეა, რომ მთლიანად ის პოლიტიკური ორგანიზაცია, რასაკვირველია, ძალიან უნდა დაზიანდეს ამით და პოლიტიკური დაზიანება იქნება ის, რომ მან ასე ვთქვათ, ნდობა, მისი ნდობა საკმაოდ უნდა ეს ნდობა საკმაოდ შეკრეულია, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, ყველაზე მთავარი საკითხი აქ არის აი ეს და ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენ ახლა ამ გარანტიის ძიებაში კი არ უნდა ვიყოთ, ჩვენ უნდა ვიყოთ ყველა იმ შესაძლებლობის გამოყენების მცდელობაში, რომელიც არსებობს. მე სწორედ ამან მათქვევინა ეს თორე სიმართლე გითხრათ. მაგრამ თუ ისევ გამეორდა ის ყველაფერი. ხო და გეტყვით ესე იგი რა, თუ ისევ გამეორდა რა, ესე იგი ჩვენ უნდა ვცადოთ და უნდა ვცადოთ რომ არ გამეორდეს, მაგრამ თუ ისევ გამეორდა, მაშინ არ გავაკეთოთ არაფერი და ვიყოთ ასე რა, ესე იგი ფატალურად ჩავთვალოთ რომ შეიძლება ქართული ოცნებამ არა თუ დავასრულებ რა თუ შეიძლება ხა მე არ მგონია რომ ასეთი გარანტიები არსებობდეს რა მithumetes ჩვენ პოლიტიკურ სისტემაში. სწორედ ამიტომ ესე იგი ის ინიციატივა რომელთა ჩვენ გამოვედით ეს ინიციატივა პირველ რიგში მე ამას როგორც მოქალაქე გამოვედი რომ აღარ მინდა ამაზე ლაპარაკი იცით
რომელი არც მოსმენა აღარ მინდა, რომელი საარჩევნო მე მინდა რომ ეს ქვეყანა განვითარდეს. როგორ უნდა განვითარდეს? რა პოლიტიკა უნდა გავატაროთ ამ სფეროში, იმ სფეროში, იმ სფეროში? ეს არ არის ჩვენ ტელევიზიაში. ეს არ არის ეს არ არის ჩვენ პოლიტიკურ დისკურსში. არის რომ აი ვიღაც ცუდია, იმას შეიძლება ტყუილი თქვას და ეხლა ამის გარანტია ვინ უნდა მოგცეს, რომ არ შეიძლება რომ ტყუილი თქვა. ეხლა ის რაც ბატონი გედი ამბობს რა, მეც ვეთანხმები მონაწილეობის ასე ვთქვათ, მაქსიმიზების პირობებში უფრო მეტი შესაძლებლობა მივიღოთ ლეგიტიმური და სანდო, რაც აუცილებელია იმისათვის, რაც მე ვამბობ. თუ ჩვენ რაღაცა პოლიტიკა გვინდა, განვითარების პოლიტიკა, თანასწორობის პოლიტიკა, რაღაც გვინდა გავატაროთ, ამას ხალხი უნდა ენდობოდეს. თუ მთავრობას არ ენდობა, თუ ეს პოლიტიკა არ მოსწონს, თუ ამ პოლიტიკაში მას მონაწილეობა არ მიუღია, თუ ჩვენი მოქალაქე დარჩა ისე მაყურებელი, როგორც დღეს არის. და ამ მაყურებელს, ოღონდ ეს მაყურებელი სპორტულ შეჯიბრზე რომ მიდის, ბილეთს ყიდულობს. და აქ ამ ბილეთს, ასე ვთქვათ, ჩუქნიან იმისთვის, რომ ამან უბრალოდ მაყურებლის ფუნქცია შეასრულოს. ის უნდა გახდეს მონაწილე. ეს მექანიზმი ამისკენ გადადგმული ნაბიჯია რასაკვირველია, მაგრამ მე მგონია რომ არასაკმარისი. ეხლა დღეს ჩვენ დრო არა გვაქვს, თორე უფრო ღრმა და უფრო ფუნდამენტური მიზეზები უდევს ამას საფუძვლად. აუცილებლად მინდა ერთ რამეს გავუსვა ხაზი, განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა ეს საბჭოთა ჰიმნი გაისმა იქ პარლამენტში, მე კი არ ვიყავი, მაგრამ ვიცი, გავიგე რომ ეს ის საბჭოთა ჰიმნი გაისმა. ყველაზე ძლიერი საბჭოთა მემკვიდრეობა, რაც არის შემორჩენილი ყოფილ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და საქართველოში ძალიან მტკიცედ არის ფესვგამდგარი, ჩემის აზრით ეს არის ხელისუფლების ზე კონცენტრაცია და ზე ცენტრალიზაცია. ან ამიტომ არის რომ არის ერთი ხელისუფლება, როგორც საბჭოთა კავშირში იყო ერთი კომუნისტური პარტია, იყო ერთი კრემლი, ის იღებდა ყველა გადაწყვეტილებას, სხვა ყველა იყო მაყურებელი, აი ეს შენარჩუნდა. ოღონდ ამისი ალტერნატივაც ასეთივეა. გესმით, ოპოზიციაც ასეთივეა რა. თუ ის ოპოზიცია გაიმარჯვებს ეხლანდელ ვითარებაში და ამ დიქოტომიაში, ის ოპოზიციაც ასეთი უნდა გახდეს. მე მგონია რომ ეს არის მთავარი დასანგრევი. ეხლა ის წინადადებები, რომლებიც მე დავაყენე რა. თუმცა მე მგონია რომ ეს ყველა სამსჯელოა, რაზეც ბატონი გედი ლაპარაკობდა, სამსჯელოა და მნიშვნელოვანწილად მე ამას ვიზიარებ, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იმის გაკეთება, რომ აი ამ დიქოტომიის დანგრევა თუ გვინდა, ამისი დანგრევა უნდა დაიწყოს აქედან. ესე იგი, არ არის აუცილებელი, რომ ორი პოლიტიკური ჯგუფი ერთმანეთს ელაპარაკოს, მაშინ, როდესაც არც სამართლებრივი და არც საკანონმდებლო პირობები ამას მათ არ აიძულებს რა. ეხლა რა წინადადებები შეიძლება, ანუ 27 დეპუტატი არის, რომელთან ლაპარაკეთად შეიძლება მიიღო, ხო? არა გინდა თუ არა, უნდა იმათ ველაპარაკო, რა თქვენ არ გელაპარაკებთ. ეს არის ის, რომ მე ისინი მინდა რა. ეხლა თქვენ ბრძანეთ, რომ ბატონ გოჩას ვთქვით, რატო უნდა წავიდეს ამაზე ხელისუფლება. ესე იგი, მე მგონია, რომ ჯერ ერთი რა თქმა უნდა, შეიძლება როდესღაც ადამიანი ადრე სხვანაირად ფიქრობდა და მერე გადაიფიქროს. მაგრამ ხოლმე პოლიტიკა ასე არ არის რა. პოლიტიკა არის ის, რომ თუ ეს პოლიტიკური ძალა, რომელიც ფლობს უპირობო ხელისუფლების ძალაუფლებას, იძულებული გახდება რაღაც ნაბიჯები გადადგას. რა არის ეს იძულება? პირველ რიგში ეს არის ლეგიტიმაციის შესუსტება. როგორც ქვეყნის შიგნით, ასე ქვეყნის გარეთ და პარტიისადმი ნდობის შესუსტება. ეს არის იმდენად აშკარა, რომ ის როგორც აი მე როგორც ერთი პარტია და მე ძველად, ასე ვთქვათ, პროტესტის მოძრაობა არ შეიძლება იყოს ხელისუფლება. ხელისუფლების წინააღმდეგ შეიძლება იყოს პროტესტის მოძრაობა, მაგრამ ხელისუფლება არ შეიძლება იყოს პროტესტის მოძრაობა წარსულის წინააღმდეგ. გესმით? და დღეს ამ პირობებში, ამიტომ მე მგონია, რომ ამაზე შეიძლება აი ამ და კიდევ სხვა მიზეზები, რომელიც აქედან გამომდინარეობს, შექმნა ის ვითარება, რომ ქართული ოცნებისთვის შეიძლება რაციონალური იყოს, თუ კარგად გაიაზრებს და მე მინდა მივესალმო იმას, რომ გუშინ წინ ჩვენ გავაკეთეს განცხადება, გუშინ პარლამენტზე გავაკეთე კიდე განცხადება და მე ამას მოყვა ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან განწყობა, რომ ჩვენ მზად ვართ ამისათვის და შეიძლება ეს განვიხილოთ და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ეს არ მგონია ყველაზე არსებითი, ეს მგონია, კი ბატონო, 115-35-ზე რატომ? არის წინადადებები 100-50-ზე, ხო? არის წინადადება 15-135-ზე. ეხლა აშკარაა, რომ პარტიების უმრავლესობასაც, ამ დეპუტატების უმრავლესობასაც, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატების დიდ ნაწილს სრულად პროპორციული სისტემა უნდოდა, ხო?
საზოგადოებაში არის განწყობა და ამისი პროპაგანდა იყო. ესე იგი, რაც მაქსიმალურად მეტი იქნება ეს პროპორციულობა, მით უფრო ასე ვთქვათ, მაღალი იქნება წარმომადგენლობა. ამავე დროს მე გულისხმობდი, რომ მონაწილეობის გაძლიერებასთან ერთად შესაძლებელია მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს. მე კი არა, საუბრები მქონდა ამ დეპუტატებთან, მე ეს არ არის მხოლოდ ჩვენი სოციალ-დემოკრატების ინიციატივა, თვითონ მსჯელობის დაწყება არის აი ამ სხვების ინიციატივაც, ვინც აქ არის პრაქტიკულად ყველას, ხო? დაწყებულიც ჰქონდათ, ზოგს ადრე ჰქონდა ეს განაცხადი, და როდესაც მეც განვაცხადე, მათ არ თქვეს, რომ არა, ჩვენ არ გვინდა და რაღაცა ჩვენ არ შეიძლება, რომ პარტიაზე ან რომელიმე ხელისუფლებაზე განაწყენების გამო ეჭქვეშ დავაყენოთ ქვეყნის ბედი. ხო აშკარაა, რომ თუ ჩვენ უფრო წარმომადგენლობით, უფრო ინკლუზიურ არჩევნებს შევატარებთ, თუ მეტი შესაძლებლობა გაჩნდება, აი ბარიერის საკითხთან დაკავშირებით, მეტი შესაძლებლობა გაჩნდება მონაწილეობისა, ეს შექმნის მეტ პირობებს უფრო მაღალი სანდოობისა და ლეგიტიმურობისათვის. და ადამიანები უფრო მეტად იგრძნობენ თავს მონაწილეებად. ასევე თუ დაემატება რაღაც ამის მსგავსი მექანიზმები, რაზეც გედი ლაპარაკობ, მე მგონი ახლა აქ იმის ადგილი არის, რომ დეტალურად ესენი გამიხილოთ, მაგრამ ამ ტიპის პრინციპები ამას ხელს შეუწყობს. აი ეს არის რაც მინდოდა გოჩა, თქვენ წინა გამოსვლაში ახსენეთ, რომ ბოლოში ახსენეთ, რომ მაგალითად პატრიოტთა ალიანსი არ დაეთანხმება 150-ს. ხომ ეს ერთი პრინციპი უკვე ჩვენთვის გასაგებია, რომ თქვათ რას არ დაეთანხმებით, ხო? იგივე კითხვა მინდა თქვენს დაგისვათ, რომ რა არის ის პრინციპი პატრიოტთა ალიანსისთვის, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დაკმაყოფილებული იმისათვის, რომ აი ეს შექმნილი შესაძლებლობა გამოვიყენოთ. ჩვენ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი თვლით დღესაც, რომ სრულიად პროპორციული არჩევნები ეს არის უმთავრესი, რაც უნდა ხდებოდეს და რა სისტემითაც უნდა ტარდებოდეს არჩევნები, იმიტომ რომ ყველაზე ზუსტად ეს განსაზღვრავს მოსახლეობაში ნდობის შესაბამის მანდატებს საქართველოს პარლამენტში. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა ეს არის, მაგრამ ვითვალისწინებთ რა იმ რეალობას, რომელიც არის დღეს. აი რაც შეეხება საყოველთაო მონაწილეობას, სავალდებულო მონაწილეობას არჩევნებში. ამ თემაზე ჩვენ 2015 წლიდან ეს ჩვენი მოთხოვნა იყო და აქციებიც გაგვიმართავს ამ თემაზე და ესეთი ინიციატივებით გამოსულ ვართ. თვლით რომ ეს პრინციპი უთუოდ უნდა დავიცვათ პირველ რიგში იმისათვის, რომ მეტი ლეგიტიმაცია ჰქონდეს არჩეულ პოლიტიკურ ზალას, ზოგადად არჩევნებს. დღეს რა რეალობა გვაქვს? დაახლოებით 30-35% გამოცხადდება არჩევნებზე და თუნდაც 50% ხმას რომ დააგროვებს რომელიმე პოლიტიკური ზალა ან ცალკეული პიროვნება, ეს ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 17% აიღო მთელი მოსახლეობის. ესე იგი 6 ამომრჩეველში ერთის ხმით სურს, რომ ლეგიტიმაცია ჰქონდეს ისეთი, ფლობდეს ვთქვათ საკონსტიტუციო უმრავლესობას და ასე შემდეგ. აი ეს პრინციპი რომ დაერგვეს და უფრო მეტი ლეგიტიმაცია არსებობდეს, ამისათვის საჭიროა სავალდებულო იყოს არჩევნებზე მისვლა. აქ ყოველთვის ისმის ერთი კითხვა. მაშინ, როდესაც საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ემიგრაციაშია და პრაქტიკულად მათ ხმის უფლებაც არ აქვს, იმიტომ რომ არალეგალად არის ძალზედ ბევრი. ამ შემთხვევაში რა? თავისთავად ცხადია, ჩვენ ვითხოვთ იმ მოსახლეობისგან არჩევნებში სავალდებულო მონაწილეობას, ვინც საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფება და ვისაც ლეგალიზაცია აქვს შესაბამისად, ხელისუფლება უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ მაქსიმალურად მეტი საარჩევნო უბანი გაიხსნეს საზღვარგარეთ ქვეყნებში და აი იქ მონაწილეობა მიიღონ, ვისაც ამის უფლება აქვს კანონმდებლობიდან გამომდინარე. აი ეს აწევს ლეგიტიმაციის საკითხს. რაც შეეხება პროპორციულობთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ვითხოვთ სრულად პროპორციულ არჩევნებს, მაგრამ ვითვალისწინებთ რა იმ რეალობას, რაც გვაქვს. დღეს ჩვენი მოთხოვნა არის 135-35-ზე და საიდან გამომდინარეობს ეს? ხომ არ გვექნება ეხლა ესეთ საუბარი, რომ აი ოცნება ამბობს 100 50, ეხლა მაშინ იმ თამაშის მახსენდება მაშ რამდენი და ვიღაც ამბობს 105-45-ზე, ვიღაც 110-40-ზე და ეს არის უბრალოდ აი ესე რიცხვების თამაში. ჩვენ იმ პრინციპიდან გამომდინარე, რადგან აი
ესე მონათლეს, თუმცა არ იყო რეალობა ეს, მაგრამ წარმოუჩინეს ქართულ საზოგადოებას არ უჩინეს ესე, რომ თითქოს და მაჟორიტარებმა დაბლოკეს ეს თემა პროპორციულზე გადასვლა იმ მოტივით, რომ ისინი თვლიან, რომ ყველა რეგიონს უნდა ყავდეს თავის წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში. კი ბატონო, ყავდეს ყველა რეგიონს თავის წარმომადგენელი პარლამენტში და ეს სწორედ ამ პრინციპზე დაფუძნებით ჩვენ ვთვლით, რომ ყველა რეგიონს თავის წარმომადგენელი ყავდეს, პლუს რადგან პრაქტიკულად თბილისში არის კონცენტრირებული მოსახლეობის 1/3-ზე მეტი, სამი დეპუტატით იყოს წარმოადგენილი თბილისი და ეს მოგცემს იმ დათვლას, რომ 135-15-ზე ეს იქნება იმ პრინციპის დაკმაყოფილებაც, აი მაჟორიტარებმა მე მესმის ახლა სულ 2 თვის წინ საუბრობდნენ, რომ ჩვენ არ დავთმობთ ამას, რადგან გვინდა რომ ყველა რეგიონს ყავდეს წარმომადგენელი. ამ პრინციპით ისინიც სახე შეინარჩუნებენ ეს პრინციპი გათვალისწინებული იქნება, უფრო მეტი პროპორციულობა გვექნება საქართველოს პარლამენტში, პრაქტიკულად მიახლოებული იქნება სრულიად პროპორციულ არჩევნებთან, რომლის არც ლეგიტიმაციის საკითხი იქნება დაყენებული კითხვის ნიშნის ქვეშ და ჩვენ შეგვიძლია რომ ასეთ არჩევნებზე პრაქტიკულად ყველა პოლიტიკური ძალას შეთანხმდეს და მე არ ვთვლი რომ ვთქვათ ამ სტუდიაში ვინმე იქნება ან თუნდაც ვისთანაც სურს ქართულ ოცნებას მოლაპარაკება, ის პოლიტიკური ძალებიც არ დაეთანხმონ იმას, რომ ასეთი პრინციპით ჩატარდეს არჩევნები და უპირველეს ყოვლისა რატომ? იმიტომ რომ ჩვენთან ახლა აი ხშირად საუბარია რომ პროპორციული ჯობია, შერეული სისტემა, მაჟორიტარული თუ რა, სისტემა ყველა შეიძლება გააბართლო იმ შემთხვევაში, როდესაც საარჩევნო გარემო, საარჩევნო ველია, თავისუფალი და დემოკრატიული გამჭვირვალე, თავისუფალი არჩევნების ჩატარების საშუალებას ეძლევა, მაგრამ პრაქტიკულად როცა აი გედი საუბრობდა ამ საკითხებზე, როცა ჩვენთან ლეგალიზებული ადმინისტრაციული რესურსის უხეშად გამოყენება და რატომ არის ლეგალიზებული ახლა ქალაქის მერს მოადგილეს თუ სამსახურის უფლოს ავალებენ რომ გააყალბოს ამან თუ იმ უბანზე არჩევნები. არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ყველაზე დიდი თუ ეს ოპოზიციამ წაასვა ამ ფაქტს ყველაზე დიდი სასჯელი შეიძლება იყოს ადმინისტრაციული სასჯელი და 2000 ლარია ეს. არა და მისი ხელფასი 4-5000 ლარით განისაზღვრება. ესე იგი ნახევარი თვის სარგოც არ არის. ალტერნატივა დგას ასეთი, ან სამსახურიდან გაათავისუფლებენ, რადგან დავალებას არ ასრულებს გაყალბების შესახებ, ან 2000 ლარს გადაიხდის. ურჩევნია გადაიხადოს 2000 ლარი. ჩვენ ვამბობთ, რომ თუ არჩევნების გაყალბება და არამედ და ყველა ვთვლით, რომ არჩევნების გაყალბება ყველა ქვეყანაში და ჩვენს ქვეყანაში იწლება მძიმე დანაშაულად. თუ ეს მძიმე დანაშაულია, ადმინისტრაციული რესურსის უხეშად ჩარევა აყენებს არჩევნების გაყალბების შედეგს. ესე იგი იწვევს არჩევნების გაყალბებას, მაშინ ეს ქმედებაც დასჯადი უნდა იყოს მძიმე დანაშაულის რანგში სისხლის სამართლის წესით. ამ დროს უკვე იმ პიროვნების მიმართ, ვისაც ავალებენ არჩევნების გაყალბებას, სხვა ალტერნატივა არ დგას. თუ წაასწრებენ, შეიძლება ეს პატიმრობად დაუჯდეს და უკვე ფიქრობს კაცი და ვინც სხვაგვარ გადაწყვეტილებას მიიღებს, თავის თავს დააბრალებს. აი ეს არის ჩვენი მოთხოვნები, ამ თემებზე შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, პრაქტიკულად ეს ქვეყნისთვისაც კარგია. ამას დაეთანხმება ქვეყნის შიგნით ყველა პოლიტიკური ძალა თუ ეს ოცნებისთვის მისაღები იქნება და საერთაშორისო ზეწოლას მოეხსოვოთ. სწორედ ეგ საკითხი გავიგოთ ამ შემთხვევაში რა იქნება ოცნებისთვის მისაღები, ხო? ბატონ მერაბ, მოისმინეთ ალბათ ამ შემთხვევაში თქვენი ოპონენტების მოსაზრებები და იმისთვის რომ ჩვენ დავინახოთ ყველამ რომ ქართული ოცნება მზად არის გამოიყენოს შესაძლებლობა, რომელზეც ახლა დღეს ამ სტუდიაში ვსაუბრობთ, ხო? და ეს რომ გავიგოთ, რომ ეს მზაობა არსებობს. და ამასთან ერთად იქიდან გამომდინარე, რომ დრო ცოტა რჩება. პრინციპში ნებისმიერი ტიპის გადაწყვეტილების მისაღებად, ხო? ეს ყველაფერი წესით უნდა იყოს განხილული პარტიის შიგნით და უკვე ცნობილი უნდა იყოს პირობითად ეგრეთ წოდებული წითელი ხაზები, რაზე არ დათანხმდება ქართული ოცნება, ხო? ერთი ვიცით, რომ სრულად პროპორციულს არ დათანხმდება, ეს გავიგეთ, ეს უკვე. რა არის კიდევ? რაზე დათანხმდება, ესეც ვიცით. ხო, 150-ზეც გავიგეთ, რომ ეს ამაზეც დათანხმდება. ამათ შორის რა არის? აი, აქ გაჟღერებულ ინიციატივებიდან სადმე იყო წითელი ხაზი ნახსენები, რასაც არ დათანხმდება ქართული ოცნება. ჩვენ ღრმა პატივისცემის მიუხედავად არის საკითხები, რა თქმა უნდა, რომელშიც ვერ დავეთანხმები და ზოგიერთ მათგანში კატეგორიულად ვერ დავეთანხმები ჩვენი დღევანდელი სტუდიის სტუმრებს. მაგალითად, აქ იყო გაჟღერებული, ახლა მე მიუხედავად იმისა, რომ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩემ პოზიციას ვაჟღერებ და ჩემს დამოუკიდებლობას ცოტა მიჭირს გავიაზრო, თქვა 15 მაჟორიტარის სისტემა, რომელზეც ბატონი გოჩა საუბრობს. აი ცოტა მიჭირს ეს ოლქებად როგორ უნდა დავყოთ, ანუ რეგიონს თითო მაჟორიტარი, დაახლოებით ესეთი პრინციპი გამოგვდის.
ვიტყვი, რა თქმა უნდა, ამასაც ვიტყვი. ზოგადად თვითონ ეს მიდგომა, ეს არითმეტიკული რაღაც გაჯიბრება, ესეც არ მგონია მაინც და მაინც ბოლომდე სწორი გზა, რომელსაც ჩვენ უნდა გავყვეთ. თვითონ პრინციპი, რომელი უფრო მნიშვნელოვანია და მისაღები, პროპორციული, შერეული თუ მაჟორიტარული, ალბათ ამაზე ჩვენ კიდევ დიდხანს მოგვიტევს ჯელობა, იმიტომ რომ ეს არის ინდივიდუალური მართლაც, ყოველ ქვეყანაზე მორგებული უნდა იყოს ეს პრინციპი, რომელიც შეერჩევა ქვეყნის განვითარების ხვალინდელ დღეზე და ცოტა სიღრმეებშიც მოგვიწევს ალბათ ჩასვლა, რატომ არის ესა თუ ის პრინციპი კარგი ჩვენი ქვეყნისთვის, იგივე დეცენტრალიზაცია ახსენა ბატონმა გიამ და ის არის ღრმად ჩახედული ამ საკითხებში და მეც მინდა დავეთანხმო, რომ თუნდაც ის პროცესი, რასაც დეცენტრალიზაცია ქვია, ესეც პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანი არის საარჩევნო სისტემის გვერდით. შესაბამისად, ჩვენ როცა ვამბობთ, რომ 150-ზე არის, მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო და დავაზუსტო, რომ ეს არ არის რაღაც მომზადებლად ან ზერელად მიღებული პოზიცია და ჩამოყალიბებული პოზიცია. ჩვენ ვთვლით, რომ დღეს ბალანსი პროპორციულ სისტემასა და მაჟორიტარულ სისტემას შორის, ასევე იმ მოთხოვნებს შორის, იმ ჯანსაღ მოთხოვნებს შორის, რომელიც ოპოზიციური, ესე იგი პარტიებიდან მოდის, სწორედ ეს პრინციპი. აქედან გამომდინარე საუბრობთ ამაზე. რაც შეეხება გარანტიებს, რაზეც გედი საუბრობდა, რა შეიძლება იყოს პოლიტიკაში გარანტია, ხო? გარანტია ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მიერ დაყენებული პირობის თუ დაპირების წინასაარჩევნო თუ ასე შემდეგ არის მისი ამომრჩევლის მაჯისემა, ამომრჩეველი ძალიან კარგად გრძნობს შენ მიერ დაყენებული პირობა თუ შეუსრულებელი პირობა, რამ განაპირობა, რატომ იყო ეს საჭირო, რატომ მოხდა, ამას ყველაფერს ამომრჩეველი უკეთებს ანალიზს, შესაბამისად გარანტია, ყველაზე დიდი გარანტია არის ამომრჩევლის ბიულეტენი და ამომრჩევლის მიერ მიცემული ხმა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა პოლიტიკური ძალა, მათ შორის ხელისუფლება, ამას ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ეკიდება. კი ბატონო. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. სხვა გარანტია არ მგონია არსებობს. გავყვები საკითხებს, რომელიც მაგალითად იყო დასახელებული. ხო, აი მაგალითად სავალდებულოობა არჩევნებში მონაწილეობის და ასევე ვთქვათ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა ადმინისტრაციული რესურსის უხეშად გამოყენების საკითხებს. არის ეს წითელი ხაზი ქართული ოცნებისთვის? პირველი ძალიან საინტერესო ინიციატივა. იცი რატო გეკითხებით, იმიტომ რომ მესმის რომ რაღაცა სისტემაზე, საკითხებზე შეიძლება ხანგრძლივი მსჯელობა გვჭირდება და ასე შემდეგ, მაგრამ დრო ცოტა გვაქვს იმისთვის, რომ შეთანხმებას მივახციოთ ამ არჩევნების წინ რამე შევცვალოთ. თუმეტეს დღეს აქ ვერ მივახციოთ. ხო, რა თქმა უნდა, ვერ მივახციოთ. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ქართულ ოცნებაში უკვე უნდა იყოს რაღაცა ჩამოყალიბებული პოზიციები რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, რომ ამას არავითარ შემთხვევაში არ დავთანხმდებით. აი როგორც მაგალითად პროპორციულზე არის თანხმობა, რომ არავითარ შემთხვევაში არ დავთანხმდებით, შეიძლება იგივე რაღაცეებზე იყოს კიდე იმაზე, რაზეც აქ ვიმსჯელეთ, რომ ამასაც არ დავთანხმდებით პრინციპულად. იგივე აი ამ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით და იმ ძალიან ბევრ პროცედურულ საკითხთან დაკავშირებით, რაც შეიძლება ახლდეს საარჩევნო სისტემას, რომლის გაუმჯობესებაც დახვეწად შეიძლება იყოს ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი დღეს, რაზეც გედი საუბრობდა, ხო, ამაზე პარლამენტის თავმჯდომარემ არაერთხელ თქვა, თქვეს ლიდერებმა. ეს არის აბსოლუტური მზაობის სფერო, სადაც შეგვიძლია ჩვენ დავსხდეთ მართლაც და თითოეული პუნქტი, თითოეული ესე იგი ნაბიჯი კარგად გავიაზროთ, რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ უკეთესი იყოს ჩვენი საარჩევნო სისტემა. როცა ვსაუბრობ ჩვენ სამართლებრივ დარღვევაზე, ჩვენ რა თქმა უნდა ყურადღებით ვეცნობით თითოეული არჩევნების შემდგომ შეფასებებს, საერთაშორისო დამკვირვებლების, ჩვენი უცხოელი პარტნიორების და ბუნებრივია, მათში ხდება, ანგარიშებში ხდება გარკვეული ცალკეული შემთხვევები. კარგია, რომ ამას არ აქვს სისტემური სახე, თუმცა მე გაგახსენებთ, რომ არაერთი ესეთი შემთხვევა ძალიან მკაცრი რეაქცია მოყვა ხელისუფლების მხრიდან და ადამიანები პასუხისგებაშიც კი იყვნენ მიცემული. თუ საჭიროა მიმართულებით კიდევ დამატებითი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, დავსხდეთ, ვიმსჯელოთ, მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილებები. სავალდებულობაზე როცა არის საუბარი, ახლა ნათქვამია, რომ ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველია, ამაზე ხშირად საუბრობდით ჩვენ, თუმცა აქ არის ადმინისტრირების პრობლემა, რამდენადაც შემთხვევით ცნობილია და ეს საკითხით შეიძლება კიდევ ერთხელ გავიაზროთ. შეიძლება უკვე დავიწყოთ ფიქრი ელექტრონული არჩევნების სისტემაზე, რომელიც ემიგრაციაში მყოფ ჩვენს თანამოქალაქეებს გაუადვილებს არჩევნებში მონაწილეობის უფლებად და კარგი მაგალითები არის ბალტიისპირა ქვეყნებში ამასთან დაკავშირებით და ზოგადად ეს სიახლეები, რომელიც უნდა შემოვიდეს, ის რაც უნდა დაიხვეწოს ჩვენს კანონმდებლობაში, ეს არის სწორი, საღი და ჯანსაღი მიდგომა ჩემი აზრით და ჩვენი პრობლემა იმაშია, რამდენად ეს ყველაფერი 2020 წლის არჩევნებისთვის იქნება. იცით რა, კიდევ ერთ წრეზე მინდა რომ წავიდეთ. და კონკრეტულ ამ საკითხებთან მინდოდა, მაგრამ კი ბატონო. ხო, იცით როგორი კონკრეტული საკითხი მინდა სწორედ რომ განვიხილოთ ახლა ბატონგია რა. აი ამ სავალდებულოების საკითხი, იქიდან გამომდინარე რომ ეს მართლაც
ისეთი ელემენტი ჩანს თითქოს, რომ აი არჩევნების ლეგიტიმაცია შეიძლება ამას დაეყრდნოს და ასე შემდეგ. ხო, სწორედ აი ამ თემას მინდა ამ ფორმით შევეხოთ. ბატონ გედი, მოდი თქვენგან დავიწყოთ, რომ ახეთ მე მესმის რომ შეიძლება არსებობდეს ადმინისტრირების პრობლემა, როდესაც ვლაპარაკობთ სავალდებულო მონაწილეობაზე და ასე შემდეგ. მაგრამ ამას სხვა პერსპექტივიდან შევხედოთ, ხო, დემოკრატიულობის პერსპექტივიდან შევხედოთ, თვისობრივი პერსპექტივიდან შევხედოთ ამ საკითხს. გულისხმობ იმას, რომ არ მონაწილეობას ხო თავისი საფუძველი აქვს. ეს არ მონაწილეობა ადამიანები როდესაც არ მიდიან არჩევნებზე და არ აძლევენ ხმას, ამასაც ხო თავისი მიზეზები აქვს, ხო? არსებობს გარკვეული ნიჰილიზმი, არსებობს გაუცხოვება პარტიული ცხოვრების მიმართ, იმ პოლიტიკური ცხოვრების მიმართ, რომელშიც 30 წელია ვცხოვრობთ და ადამიანებს სულ უფრო ნაკლებად უნდა იყვნენ ჩართულები იმაში, ან გაიგივებული იყვნენ იმ არჩევანთან, რომელიც საბოლოო ჯამში დგება ხოლმე ამა თუ იმ არჩევნების შედეგად, ხო? და ამ შემთხვევაში იმ ადამიანების იძულება, რომ წავიდნენ და არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ, ვისაც აი ესეთი ტიპის გაუცხოვება აქვს პოლიტიკურ ცხოვრებასთან, ამდენად მორალურად გამართლებული იქნება და ხო არ აჯობებს თქვათ ამას, რომ უფრო მეტად გავამკაცროთ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც საპირწონეთაც მაგალითად თქვენ ეს მოიშველეთ, იმიტომ რომ იმას რომ დაუპირისპიროთ თუ რასაც იყენებს ესა თუ ის ხელისუფლება, კარგია რომ ბევრმა ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ ამდენად იძულება თუ ვალდებულება იქნება ამის შესაძლებლობა, რომ ძალიან ცნობილი ფრაზა არსებობს თომას ჯეფერსონის, რომ ცუდ ხელისუფლებას ირჩევს კარგი ამომრჩეველი, როცა არ მიდის არჩევნებს. ეს არის მოცემულობა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში შეგვექმნა და ის ამომრჩეველი უნდა გრძნობდეს პასუხისმგებლობას, რაც ხდება. მოქალაქეობა არის პიროვნების სამართლებრივი კავშირი სახელმწიფოსთან. ეს სამართლებრივი კავშირი მარტო უფლებებზე ვერ აიგება. შენ რო გინდა სოციალური დახმარება, გინდა კარგი პენსია, გინდა სამუშაო ადგილები, ეკონომიკის განვითარება, გინდა რომ შენი სახელმწიფო დაცული იყოს, ძლიერი ჯარი ყავდეს, კარგი პოლიცია ყავდესო, ეს ყველაფერი გადის ვალდებულებებზე. ეს არ გადის მარტო უფლებაზე, ესე იგი მოქალაქის უფლება ყავდეს ყველაფერი, ეს ქონდეს ყველა ის სიკეთე, რაც ძლიერ სახელმწიფოს თანსდებს, გადის მის ვალდებულებაზეც რომ რაღაცა გააკეთოს ამ სახელმწიფოსთვის. ახლა მე ნიჰილიზმი მესმის პოლიტიკური ძალისადმი, პოლიტიკოსებისადმი, პოლიტიკური პროცესადმი, მაგრამ არა შედის სამშობლოსადმი. ახლა ქართული სახელმწიფოსადმი ნიჰილიზმი, ასეთი რაღაცა, მოქალაქეს არანაირ გამართლებას არ აძლევს საქართველოს ცხოვრებაში, არ მიიღოს მონაწილეობა და ქართული სახელმწიფოს გაძლიერებაში. ახლა მე არ მიმაჩნია ეს მორალურ პრობლემად იმათთვის, ვინც ხმას მიცემს სავალდებულობას. ეს არის მორალური პრობლემა იმათთვის, ვინც ამბობს, რომ ეს სახელმწიფო ამ დღეში რო არის, ჩემი ბრალი არ არის, მე არაფერ შუაში არა ვარ და მე არც მინდა მონაწილეობა მივიღო, იმიტომ რომ ნიჰილისტური განწყობები შემიქმნა ამ მოცემულობამ. მორალური პრობლემა ამ პოზიციაშია. ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გავითავისოთ, რომ დღეში 1 საათი მაინც უნდა ვიფიქროთ ჩვენ სამშობლოზე რა. 1 დღე არჩევნების დღე დაუთმოთ ჩვენ ქვეყანას. ეს არის ჩვენი ვალდებულება რა. ახლა იცით რა არის? ხო, არა, თუ ეს შეუძლია რომ არავის მისცეს. ხო, არა, აი რა არის პრობლემა იმაში, რომ 1 დღე არავის რომ მისცემს ხმას, მაინც იმაში გადანაწილდება ის ხმები, რომლებიც მისცემს ხმას. რა ცუდი ცხოვრება გაქვს. ილაპარაკე იმაზე, რომ ამ პოლიტიკოსებმა ტვინის შეგიჭამეს და სიკეთე მაგათგან არაფერი არ არის და მთელი წელი მაგას ლაპარაკობ, ხო? და 1 დღე არა გაქვს იმისთვის, ხო, რომ მიხვიდე საარჩევნო უბანზე, მიცე ხმა იმას, ვინც იმათ შორის ცოტათი მაინც უკეთესია. არა იმ პრინციპით რომ ახლა ობიექტურად და იდეალური პოლიტიკური ძალა საქართველოში არაძოს არ შეიქმნება და სწორედ ამ ამორჩევლის აქტიურობა იქნება უფრო მაღალი თამასა პოლიტიკოსებისთვის რა. დღეს რომ მე ვიცი რომ პოლიტიკური თამასა ისია აწეული რომ ჩემდგან უფრო იმას მოითხოვენ რომ მე ამორჩეველს კი არ მოვაწონო თავი, არამედ ან მიშა სააკაშვილის მოვაწონო თავი რუსიაში ჩამწეროს, ან ბიძინევანიშვილის მოვაწონო თავი. გამხადოს იძულებული რომ მისი მსახურები იყო. აი ჩამაყენოს ამ პოლიტიკურ მოცემულობაში, რომელ ნიჰილიზმზე გიორგი საუბარებ შემთხვევაში რა. მე უბრალოდ ორ სიტყვას ვიტყვი მარტო მერაბის საუბარზე, მე მინდა ყველა ჩემ კოლეგას ერთ საერთო პოზიციაზე დავეთანხმო. ჩვენთვის დღეს უფრო მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ინტერესი, ვიდრე პოლიტიკური კონიუნქტურა რა და ჩვენი კერძო ინტერესი. აქ ვართ სამი ადამიანი, რომელიც სასახად ვეთანხმებოდეთ იმას, რომ 150-0-ზე ყოფილიყო პროპორცია, მაგრამ რადგანაც ვერ შედგა ეს კონსენსუსი პარლამენტში, დღეს ადრე 4
უფრო ადრე 4. ბატონმა მერაბმა შემოიტანა ინიციატორი ეგ იყო, მე არ ვიყავი ინიციატორი. მიგაჩნია რომ мотиваცია გია რომ 14 ნოემბერს 3 ვიყავით. არა, 3 არა, 2 ვიყავით პარლამენტში და ადრე ბატონ მერაბ მარტო იყო. გონია რომ ეხლა ჩვენ ერთი საერთო რაც უნდა გქონდეს, ეს არის ის რომ გადაწყვეტილება პარლამენტმა უნდა მიიღოს სახელმწიფო ინტერესიდან გამომდინარე. ამ სახელმწიფო ინტერესის ერთ-ერთი მთავარი ელემენტი ჩემთვის ის არის რომ უმრავლესობა არ უნდა გახდეს ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის მძევალი და მარტო იმათთან არ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება. ჩვენ რომ გვერდზე გავიწიოთ და ამ პროცესის გვერდიდან ყურება დავიწყოთ ამ შემთხვევაში თქვენ ფრაქციასაც გულისხმობთ ჩვენ ფრაქციასაც, ხო? ეს არ იქნება სახელმწიფოებრივად სწორი პოზიცია. სახელმწიფოებრივად სწორი პოზიცია იქნება გადაწყვეტილებამდე რომ მივიდეთ და ჩვენ უნდა წლის ბოლოს ჩავატაროთ თავისუფალი დემოკრატიული არჩევნები და ის მთავრობა რომელიც იქნება არჩეული უნდა იყოს ხალხის მთავრობა. გასაგებია, ბატონ გია. იგივე კითხვა მინდა გავაგზავნო თქვენთან, რომ რამდენად შეიძლება მართლაც როგორც მე საბოლოო ჯამში ვარ, მაგედი მისაუბრა, რომ მთელი ამ 4 წლის განმავლობაში არ ვიყო ამით ესე უბრალოდ აი ეს ჩემი ეს ნეგატიური დამოკიდებულება მამომრჩევლის ამ შემთხვევაში მუდმივად არსებობდეს, მუდმივად თამძდევდეს და ბოლოს მაინც ერთ დღეს მივიდე და არჩევნებში მივიღო მონაწილეობა. რამდენად ის ჩემთვის დილემა ასეთი კატეგორიის არის, იმიტომ რომ ვალდებულება ერთი არის რომ მესმის და მეორე არის გააზრება ამ ვალდებულების. რამდენად გააზრებულად ვაკეთებ და საბოლოო ჯამში ჩემი გადაწყვეტილება, ჩემი თითოეული არჩევანი რამდენად სწორია, რამდენად მესმის ის იმ არჩევანის შედეგი. ბატონო, იდეალურ ასე თქვა დემოკრატიაში რასაკვირველია, მე მხარს უჭერ იმას, რომ ხალხის მონაწილეობა არა, ესე იგი დემოკრატია არის ხალხის მმართველობა და ეს ხალხი თუ არ მიიღებს ამაში მონაწილეობას, დარჩება ძალიან ცოტა ხალხი, მაგრამ ვინც იღებს, ის არის დემოკრატია. სხვათა შორის რაც ვერ საბერძნეთში ორი განსხვავებული სიტყვა იყო მოქალაქისა და იმ მოქალაქის აღნიშვნელი, რომელიც აქტიურად მონაწილეობდა, აი თქვა სიტყვაში გამოდიოდა და სხვადასხვა რამე ერქვა, ერთს უბრალოდ მოქალაქე ერქვა, მეორეს აღარ მახსოვს ახლა რა, მაგრამ თქვა აი კრებაზე მოლაპარაკე მოქალაქე რა, ესეთი რაღაცა. დაახლოებით ამას ამბობს გედი, რომ ყველანი გავხდეთ ისეთები, რომ მონაწილეები ვიყოთ და ამას მეც უჭერ მხარს. მაგრამ ის, რასაც თქვენ ბრძანებთ რა, ესეც მნიშვნელოვანია და ამიტომ ვფიქრობ, რომ მხოლოდ ნორმატიული ზომებით, რომ აი მოდი ჩვენ ეს სავალდებულო გავხადოთ. მით უმეტეს როცა ასე ცოტა დრო რჩება არჩევნებამდე, ხო? ბატონო, ამიტომ თლიანობაში მე ამას როგორც სტიმულს ამისაც ვხედავ, მაგრამ მინდა ერთი საკითხი, ასე ვთქვათ, უფრო ზოგადი საკითხი ვთქვა, ამიტომ არა ვარ წინააღმდეგი, რომ ეს განხილვის საგანი იყოს, მაგრამ მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგი რამ, რაღაცები შეიძლება ჩვენ გადავწყვეტოთ. აი თქვენ რომ ბრძანეთ წითელი ხაზებიო რა. მაგრამ ერთი წითელი ხაზი არის, დაუშვათ რაღაცა 150 ყველა პროპორციული არის წითელი ხაზი, ხო? ნუ არის მეორე წითელი ხაზი, ვთქვათ 100-50-ზე არის წითელი ხაზი. ეხლა დანარჩენი, რაზეც აქ იყო ლაპარაკი. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მე გამოვყოფდი რომ ადმინისტრაციული რესურსი, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინაღობა დემოკრატიული გადაწყვეტილებების მისაღებად, მაგრამ არა ერთადერთი. მე გამოვყოფდი კიდევ ცალკე ფულს. ფული, რომელიც არ არის მხოლოდ ადმინისტრაციულ რესურსთან დაკავშირებული და რომელიც ძალიან დიდ როლს თამაშობს განვითარებული დემოკრატიების ქვეყნებში ამ როლს არ თამაშობს. ერთ მაგალითს მოვიყვან რა, ბოდიშ ვიხდი, ეს არ ვიცოდი მე. და მე თვითონ ნახე ახლა სანდერსმა მოაგროვა ამერიკის შეერთებული შტატების პრაიმერებზე მეტი დონორებისგან შემოსავლები, ვიდრე ბაიდენმა, ბლუმბერგმა და სხვა. ხო, მიყვირდა ეგ როგორ არის რა, ესე იგი ამას ბევრი ყავს ეს დონორი და ამ სხვებს ყავ დონორები, რომლებმაც აი CEO-მ რაღაცა ვთქვათ, გენერალურმა მენეჯერებმა და რაღაცა უჭერენ მხარს იმეებს რა, ბაიდენს და ბლუმბერგს და რაღაცა კიდე სხვებს. თურმე არ შეიძლება $2,800 მეტის შემოწირულობა. ამაში არის საქმე, გესმით, ესე იგი ამის რაღაცა ვთქვათ, 100 კაცმა აჯობა იმის ერთ კაცს რა. როდესაც ამან $30 შეწირა თითო. ჩვენთან ეგ შეზღუდვა არ არსებობს. მე ვლაპარაკობ ახლა ფორმალურ ნაწილზე. ანუ როცა ფორმალურად არა ეგეთი არა სხვანაირი შეზღუდვაა ჩვენთან არის 60,000 არის კიდევ იურიდიული პირების მიერ შემოწირულობები და სხვა. მე ვიტყოდი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც ვფიქრობ არ არის პატარა სტიმული პოლიტიკაში მონაწილეობისათვის ჩვენი სამწუხარო და ესეთი ტიპის პოლიტიკური ელიტისათვის. ეს არის რა, პარტიების დაფინანსების ის წესი, რომელიც არსებობს. ჩვენ გვინდა ეს საერთოდ ეჭვის ქვეშ დავაყენოთ, მაგრამ
და ნუ რა ვიცი სხვანაირი დაფინანსების წესი შემოვიდოთ, ვისაც უნდა დააფინანსოს და ვისაც არ უნდა, იმის ფული წავიდეს რაღაც საბავშვო ბაღების ასაშენებლად, მაგალითად. არის ზოგიერთ ქვეყანაში და ამაზე სხვა დროს ვილაპარაკოთ. მაგრამ თავარი საკითხი რა არის? ეს საკითხები ცხადია, რომ თუ ჩვენ ახლა ამაზე დავიწყებთ ლაპარაკს, ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩვენ ვერ მივალთ გადაწყვეტილებამდე. ამ დროს მე პირდაპირ გეტყვით, ბოლო ვადა, დედლაინი არის 4 შაბათი. თუ 4 შაბათს, მომავალ 4 შაბათს ერთ კვირაში არ იქნება შეტანილი წინადადება, ანუ ესე იგი საკანონმდებლო პროექტი, რომელსაც შემდეგ დაახლოებით როგორც გადავთვალე მოყვება, დაახლოებით 10 დღეში ან 9 დღეში შეიძლება მოყვეს პარლამენტის დადგენილება, უფრო ადრე ვერ მოყვება ამ კალენდრის გამო, პარლამენტის დადგენილება საყოველთაო სახალხო განხილვის კომისიის შექმნის შესახებ, შემდგომი პროცედურები, ერთი თვე, შემდეგ იქ კომიტეტები, პირველი მოსმენა, მეორე მოსმენა, ეს არ ჩაეტევა ივნისამდე. ესე იგი, პრაქტიკულად, თუ ახლა 4 შაბათს ეს წინადადება არ იქნა შეტანილი, ამიტომ მე ვიზიარებ, რომ ბევრი პრობლემაა ადმინისტრაციული რესურსიდან, ამ პასუხისმგებლობის ტიპიდან, დაუშვათ ადმინისტრაციული ეს თუ სისხლის სამართლის დაფინანსების პრობლემა, რაც მე დავაყენე. მე სხვათა შორის ვაპირებ, რომ ეს როგორც კანონპროექტები, ესე დავაყენო და დავაყენებ. მაგრამ არა ახლა, არა ამ საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით. შემდეგში პარლამენტი ამაზე იმსჯელებს, არ მიიღებს, კი ბატონო, ეს ერთ-ერთი დამოკიდებულებაა და ამ დამოკიდებულების მიხედვით 2020 წელს ხალხი გააკეთებს არჩევანსაც, ხო? ამიტომ ამის ასპარეზი ჩვენ შეიძლება გქონდეს, მაგრამ ახლა ყველაზე მთავარია, რომ აი ამ წითელ ხაზებად თუ ამას ჩავთვლით 100 ერთ მხარეს და 150 მეორე მხარეს, რაღაცა შუალედი მოიძება. ახლა მე 35 ვთქვია რა, 30-დან 40-მდე შეიძლება იყოს გარკვეული ლოგიკით ოლქები აგებული. და რაღაცა ლოგიკა იმ 50-შიც არის. დღევანდელ 73-ში არის რაოდენობა. იმ 50-შიც მგონია, რომ რაღაც ლოგიკა არის. მე გეუბნებით, რომ ასეთივე ლოგიკა შეიძლება მოიძებნოს 35-შიც და 25-შიც. რა თქმა უნდა, ესეც გარკვეული ლოგიკაა, რასაც ბატონი გოჩა ამბობს რა, ხო, ესეც არის. ეხლა ამიტომ მე მგონია, რომ ეს რა თქმა უნდა ეგრე არ უნდა იყოს მაშრამდენი და ემეთი რა ქვია, ვარიულ რეშკის აგდებითა რა, ესე იგი, მაგრამ ამაზე მსჯელობა თუ არ დაიწყება და წითელ ხაზებს თუ არ შევამცირებთ, ანუ თუ ჩვენ ყველაფერზე ვილაპარაკებთ, ეხლავე გეტყვით, რომ ვერავითარ 4 შაბათს ჩვენ ვერ ახლა ეს შეტანა რა უნდა იყოს? ეს თუ ქართულმა ოცნებამ არ შეიტანა, ამას აზრი არ აქვს, ხალხმა რომ იცოდეს, ეს უნდა შეიტანოს საკანონმდებლო, ესე კანონპროექტი საკონსტიტუციო უნდა შეიტანოს 76-მა დეპუტატმა. ეს არის ქართული ოცნების გადაწყვეტილება. თუ ქართული ოცნება ამას არ შეიტანს 4 შაბათამდე, აქ არის ერთი დასკვნა მარტო. ქართულ ოცნებას ეს ცვლილებები არ სურს. უბრალოდ ტექნიკური დაზუსტებისთვის ეს სავალდებულოობა ალბათ ასევე საკონსტიტუციო ცვლილება უნდა იყოს ხო? შეიძლება, ბატონო, მაგრამ მე ვამბობ, რომ ესე ამიტომ მე ამას კი არ ვამბობ, რომ არ ვიმსჯელოთ ამას. მესმის. მაგრამ ჩემი აზრით გამოვყოფ იმას, რომ ბევრი სხვა საკითხიც არის, რაებიც მე ვილაპარაკე, ისინი სავალდებულოებასთან კავშირშია. და კიდევ ზოგიერთი რამ არის კავშირში. ეხლა სამწუხაროდ აქ დრო არ არის. ეს ილუზიაა, რომ ესე იგი სამართლებრივი ნორმებით ჩვენ უზრუნველყოფთ დემოკრატიას. სამართალი არ უზრუნველყოფს დემოკრატიას. დემოკრატიას უზრუნველყოფს საზოგადოებრივი წესრიგი, ეკონომიკური წესრიგი, უმუშევრების ქვეყანაში დემოკრატია კაცობრიობამ არც. ის კი არა, დღევანდელ საზოგადოებაში, სადაც ძალიან მაღალი კონცენტრაცია მოხდა და დიდი უთანასწორობებია, ლიბერალური დემოკრატია, ანუ ის დემოკრატია, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არსებობდა და საყოველთაო კეთილდღეობის სახელმწიფოებში მანამდე არ იყო ამ ტიპის დემოკრატია, იყო სისხლძველი ბრძოლებიც მათ შორის. ეს დემოკრატია დღეს კრიზისშია. ბევრი ფაქტორის გამო. ამ ფაქტორებს ერთად უნდა უშუალოთ. მაგრამ იმისთვის რომ ამას უშუალოთ, ამ საარჩევნო სისტემაზე ლაპარაკს თავი უნდა დავანებოთ და ვილაპარაკოთ როგორ ცხოვრობ, როგორ უნდა ვიცხოვროთ და რა გავაკეთოთ და არა ვინ უარესია და აი მე ვიცი რომ ეს რაღაცა და ის პროკურორ ეს ოცნებამ ეს რა გააკეთა. კაცო ეს ოცნება თუ ცუდია, კაის რატო გააკეთებს? აბა მითხარით რა. ხო არ გააკეთებს რა? ამიტომ ესე იგი ეს ულოგიკოა და უაზრობაა ასეთი კრიტიკა რა. პარლამენტში ჩვენ მაგალითად არ მივდივართ კრიტიკისთვის რა. არ მივდივართ იმისთვის, რომ აი თქვენი ხმა ვიქნები და ვიყვირებ და რაღაცა. რამდენი თქვენ ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვთ საზოგადოებას გააგებინოთ
თქვენი აზრია ნებისმიერ ჟურნალისტს ან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს, ვიდრე მე ან ბევრ დეპუტატს რა. ამიტომ ამისთვის პარლამენტში წასვლა არ არის საჭირო. პარლამენტში წასვლა არის საჭირო იმისთვის, რომ მიიღო გადაწყვეტილებები, რომლებიც შეცვლეს ადამიანების ცხოვრებას უკეთესობისაკენ. ჩვენ ამისთვის მივდივართ. ამიტომ ჩვენ არ გვჭირდება 1, 2, არითმეტიკა არ გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება პოლიტიკური ზეგავლენა. ბატონ გოჩა, ამ ერთ კვირაში რა უნდა მოხდეს? ამ ერთ კვირაში უნდა მოხდეს ის, რომ თუ ქართულ ოცნებას რეალურად სურს, რომ საარჩევნო სისტემა შეცვალოს, თავი გაითავისუფლოს შინაგანი საგარეო ზეწოლისგან და სახე შეინარჩუნოს მართლაც და მისი რეიტინგის ესეთი დაცემის პროცესი არ გრძელდებოდეს, მან უნდა მიიღოს რეალური გადაწყვეტილება. აი თუნდაც ახლა ვსაუბრობთ იმაზე, რომ აი გასაგებია ყველასათვის 150-ზე პროპორციულზე ეს ხალხი ვერ მოდის, მაგრამ ხედავს, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ 150-თან დაკავშირებით გამოაცხადა, რომ ჩვენ ამას ვერ დავეთანხმებით. ესე იგი არის ამათ შორის რაღაც შუალედზე საუბარი. ჩვენი შეთავაზება, ჩვენი უმეტესობა მამათგან თქვა, რომ რა თქმა უნდა, უმეტესობა თუ ჩვენ კონსენსუსის საგნად გვინდა ეს ვაქციოთ და გადავხედავთ ამ სპექტს, თავისთავად ცხადია, 150-ზე უკვე მიუღებელი არის რეალურად და ეს ვერ იქნება კონსენსუსის საგანი. ამიტომ რეალურად ქართული ოცნება უნდა აცხადებდეს ბრძოლას რაღაც შუალედურისთვის მაინც და თუ დიალოგი სურს, ეს ერთკვირიანი მონაკვეთი გამოიყენოს. დიალოგი არ არის. ეს არის ულტიმატუმი, როცა ახლა დღეს მერაბისგან ვისმენდით თქვენ დასვით ეს კითხვა, რომ 150-ზე არის თუ არა, აი გთავაზობს მერაბი, რომ 150-ზე არის ყველაზე საუკეთესო, ყველაზე ოპტიმალური, ერთადერთი განუმეორებელი, ერთადერთი ჭეშმარიტი აზრია. ხო და ამიტომ ამას ვერ გადავა. ეს 100 არის. მაშინ თავისთავად ცხადი ეს კონსენსუსის საგანი ვერ იქნება და ეს შეთანხმება ვერ მოხდება. თუ ამის სურვილი გაქვთ, რომ 150-ზე იყოს, ეს დიალოგები საჭირო არ არის, პირდაპირ გაქვთ ამის საკანონმდებლო ინიციატივის უფლება, თავისთავად ახლა სხვა პოლიტიკური ძალები 76 დეპუტატს არ ფლობს, ქართულ ოცნებას რეალურად 76 კაცის პოვნა თუ არ შეუძლია, რომ საკონსტიტუციო ინიციატივა გქონდეს პარლამენტში, ისე თავისთავად ცხადია კონსტიტუციასაც ვერ შეცვლის. ამის გარდა საუბარი არის სავალდებულო თემაზე, ხო? აი მონაწილეობაზე, სავალდებულო მონაწილეობაზე. აი ეს თემაც განშისაგანია, შეიძლება ამ ერთი კვირის მანძილზე ვისაუბროთ ახლა. შეიძლება გამოცხადდეს ისიც, რომ თქვათ ეს ხელისშემშლელი იყოს სისტემის შეცვლის. არ არის ესიც გამორიცხული და ამ თემაზე ვისაუბროთ და შეიძლება ეს ის კონსენსუსის საგანი გახდეს, მაგრამ ეს არის ორი უმთავრესი თემა, რაც შეეხება იმ საკითხებს, აი რომელიც ერთ კვირაში უნდა გადაწყდეს, უთუოდ წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე საკანონმდებლო ჩარჩოში ვერ ვჯდებით. სხვა ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, როცა ვსაუბრობთ ამ თემაზე, ეს კოდექსის განსახილველი საკითხია, აქ შეიძლება დიალოგი გაგრძელდეს კიდე ერთი თვის და ორი თვის მანძილზე და ამას არც საყოველთაო განხილვაზე გამოტანა უნდა, არც სპეციალური დადგენილებები და უმრავლესობით მიიღება ეს საკითხი, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ არჩევნებისათვის, მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში, აი, როდესაც ბატონი გია საუბრობდა იმაზე, რომ როდესაც უმუშევრობის ზღვა ყავს ფაქტობრივად და სოციალურ ზღვარს ქვემოთ არის მოსახლეობის ძალზე დიდი ნაწილი. ამ პირობებში ზეწოლა ადმინისტრაციული რესურსით, მოსყიდვა ამომრჩევლის, ეს არის ნოყიერი ნიადაგი ამისა ამ ქვეყანაში და ყველა ხელისუფლება იყენებდა და განსაკუთრებით ქართული ოცნება იყენებს, როდესაც მათ არჩევნებს პრაქტიკულად ძალოვანი სტრუქტურები ატარებენ, ამიტომ ამ კუთხით რეალურად გადასადგმელი არის ნაბიჯი და მარტო მოსყიდვას ამომრჩევლისას ჩვეულებრივად მე მომეცი ხმაო, ამისთვის კი არაკეთებს ქართული ოცნება, ფულის დახარჯვას არიშურებს იმაშიც, რომ სხვის მისდამე ოპოზიციურად განწყობილ ამომრჩეველს თანხა შესავაზოს იმისათვის, რომ არჩევნებზე არ მივიდეს. აი თქვენ როცა ამბობთ, რომ ნიჰილიზმი თუ არის, ვთქვათ, მოსახლეობაში და მას ვაძალებთ იმ კატეგორიას მოსახლეობისას არჩევნებში მონაწილეობას. მათ რომ სამოქალაქეობრივი ვალი მოიხადონ, ეს პრობლემა არ იქნება და შეიძლება არავის მისცეს ხმა. მაგრამ არის ამორჩევლის გარკვეული კატეგორია, რომელსაც უთხრეს, რომ არ დაგიდახო არჩევნებზე მისული, რადგან ჩემი მომხრე არ ახარ და ამას მაინც გავამთავისუფლებთ იმ ტვირთისგან, რომ არ შეიკავოს თავი არჩევნებზე მისვლაში. აი ეს არის უმთავრესი საკითხი. რა, ბატონ გიორგი რა. არ შემიძლია რომ ეს ხიფათები არსებობს, მაგრამ არ შემიძლია თქვა ეს ისევ დიხოტომია რო არ იყოს, აქაც რო არ გავაკეთოთ. ეჭვი არ მეპარება, რომ მოსყიდვის და გაყალბების საუკეთესო სპეციალისტები სხვა პარტიებშიც არიან. ეს პარტიები ყველასთვის ცნობილია, ამათ დიდი გამოცდილება აქვთ
ქართული ოცნება შეიძლება იმათთან ბავშვიც იყოს, შეიძლება ადმინისტრაციული რესურსი მიემატა, თორე დანარჩენი მოსყიდვაც, ფულიც, გაყალბებაც, ასე რომ ესე არ არის რომ მარტო რა თქმა უნდა ქართულ ოცნებას და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესაძლებლობა არ უნდა მივცეთ, მაგრამ ესეც უნდა ვიცოდეთ, რომ არც ხისგან მოსყიდულია კაი საქმე. რაზეა მზად მმართველი გუნდი იმისთვის, რომ ნახეთ, ერთის მხრივ თუ ვერ მოხერხდა იმ ოპოზიციასთან შეთანხმება და ის დიალოგი თითქოს შეწყდა, რომელიც მიმდინარეობდა, ხო? მეორეს მხრივ თუ ახლა აი თქვენს ოპონენტებთან ვერ შეთანხმდებით, საბოლოო ჯამში გამოვა, რომ ქართული ოცნება მარტოა პოლიტიკურ სპექტრში, თავის პოზიციებში და ყველა არის მის წინააღმდეგ. როგორ ერთად გაერთიანდებიან, ცალ-ცალკე იქნებიან თუ ასე შემდეგ, ფაქტი იქნება, რომ ყველა მის წინააღმდეგ აღმოჩნდება საბოლოო ჯამში. რაზეა წამსვლელი და რა აქვს, რა შეიძლება გააკეთოს ქართულმა ოცნებამ იმისთვის, რომ არ იყოს მარტო, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოების თვალში, საზოგადოების თვალში და დარჩეს ის როგორც პოლიტიკურ გუნდად, პოლიტიკურ ჯგუფად, რომელთანაც მოლაპარაკება შესაძლებელია და შეთანხმება შესაძლებელია. გვეგზავნით რომ მარტო იქნება, მარტო ისედაც იქნება, ჩვენ ცალკე ვიქნებით არჩევნებში. ხო, არა, მაგრამ ამ შემთხვევაში პარტნიორებთან ურთიერთობა რო არ შეუძლია. რუსულად რო იტყოდნენ, ნირუკაპაჟატი. ხო, აი ესეთი რა, არა, მაგას გულისხმობ. გიორგი, საკმაოდ ესეთი კრიტიკაც მოვისმინე დღეს ამ სტუდიაში ჩემი კოლეგებისგან. ნაწილს ვეთანხმები, ნაწილს უმეტეს ნაწილს არ ვეთანხმები, თუმცა ეს არ არის მთავარი არის აქ ერთი რამ, რომ პირველ რიგში ქართული ოცნება არის სახელისუფლებო ძალა, ქართული ოცნება არის პასუხისმგებელი საზოგადოების წინაშე, ქვეყნის წინაშე, ქვეყნის სტაბილური განვითარების წინაშე. ჩვენ ნახეთ ეუთო ოდირის დასკვაში ჩანაწერი, რომელიც კაფეოდ მიუთითებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სტაბილურობა არა მარტო არჩევნებამდე, არჩევნების პერიოდში, არჩევნების შემდეგ, რომ ხელისუფლება მოახერხოს ჩამოყალიბება და სწორად წავიდეს. რა თქმა უნდა. რაც შეეხება მოლაპარაკებას, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, საერთაშორისო ორგანიზაციები ბუნებრივია მოგვიწოდებენ და არა მარტო ჩვენ, მოუწოდებენ მათ შორის ოპოზიციასაც და იმ ნაწილს განსაკუთრებით მათ გასაგონად მინდა ვთქვა, რომლებსაც მოლაპარაკების მაგიდიდან გვერდზე გასვლა როგორც ჩანს ურჩევნიათ, რომ კონსენსუსი იყოს ორმხრივი. სწორედ ესეთი კონსენსუსისთვის მზაობის შედეგი გახდათ 150-ზე, 50 მაჟორიტარი, ორჯერ მეტი პროპორციული სიით არჩეული დეპუტატი. ეს არის არა მერაბ ქვარაიას პოზიცია ამ შემთხვევაში, არამედ გუნდში შეჯერებული, კარგად გაანალიზებული და ჩამოყალიბებული პოზიცია, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ჩვენს ოპონენტებს მოლაპარაკებები გრძელდება, მინდა გითხრათ და ჩვენ ბოლო წუთამდე შევეცდებით, ეს იქნება საერთო მაგიდასთან, თუ ცალკე ინდივიდუალურად მოგწონს თუ არ მოგწონს რომელიმე პოლიტიკური ძალა, ეს არ არის ჩვენს გემოვნებაზე დამოკიდებული, ეს არის პოლიტიკურ კულტურაზე, პოლიტიკურ განვითარებაზე დამოკიდებული და ჩვენ ბოლო წუთამდე გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას, რომ დავარწმუნოთ ისინი, თუ რატომ არის დღეს ყველაფრის გათვალისწინებით ეს მოდელი სწორი და რატომ არის უპრიანი რომ ამ სისტემით გამოვიდეთ. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია რამდენი საკითხიც გაჟღერდა აქ საარჩევნო სისტემის სხვა ცვლილებებთან დაკავშირებით, იმისათვის რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მაქსიმალურად თავისუფალი, დემოკრატიული, ლეგიტიმური არჩევნები ჩავატაროთ, რომლის მიმართ არ ექნება არც ერთ პოლიტიკურ ძალას კითხვის ნიშნები. მზად ვართ ამისთვის ვიმუშაოთ, განვახორციელოთ ნებისმიერი ტიპის იცვლება, რომელიც მოგცემს უკეთეს არჩევნებს და სწორედ ამ პროცესით, გამჭვირვალე პროცესით მივიდეთ არჩევნების დღემდე. საბოლოო ჯამში მინდა ერთი რამ დაზუსტებით გითხრათ, ამომრჩეველი ყოველთვის აკეთებს სწორ არჩევანს. ჩვენ ვიცით და მომსწრენი ვართ, რომ 2012 წელს სწორედ 2003 წელს 2008 წელს ჩემი აზრით სტარი არჩევანი გააკეთა. შესაძლებელია, ხო, ვიკამათოთ, თუმცა 2012 წლის მაგალითი ჩვენ სახეზე გვაქვს, როცა ქართული არჩევანი ხო, აირჩია, მიუხედავად იმისა, რომ მაშინ იყოს ის სისტემა, რომელიც დღეს მოქმედებს. მაგას ძალიან ხო, ამ სისტემის პირობებშიც ყოველთვის არის. არჩევანი გაკეთდა მაშინ 2012-ში. არა, მთლიანობაში გულისხმობს არჩევნები ვიჩა ატარა და გულისხმობს იმას, რომ სტრუქტურები ინდროინდელის მუშაობა და მეთოდები ამ წინააღმდეგებს არსებობს შესაძლებლობა რომ დაძლიოს, ამას გულისხმობთ რა. ამორჩეველი ყოველთვის ახერხებს ყოველთვის ვერა, მაგრამ ახერხებს შესაძლებლობა ყოველთვისაა, ყოველ შემთხვევაში უფრო რომ დავაზუსტო გადამწყვეტ მომენტში გააკეთოს სწორი არჩევანი. საკითხებზე შევდავდეთ, მაგი უფრო მნიშვნელოვანი იქნება. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარია დღეს გავაკეთოთ ის, რომ კონსენსუსისთვის ყველამ გამოხატოს მზაობა,
ყველამ გაიღოს, ესე ვთქვათ, რაღაცა მსხვერპლის, საკუთარი პოლიტიკური სურვილებიდან და არ მივატოვოთ ის მაგი და ბოლო წუთამდე, სადაც შეიძლება იქნეს მიღებული გადაწყვეტილება. გასაგებია, ბატონო, მოდით შევაჯამოთ დღევანდელი დღე და თუნდაც გარკვეული პროგნოზები, თქვენი მოსაზრებები გაგვიზიარეთ. ბატონ გოჩა, თქვენგან დავიწყოთ. მე მინდა ხადია თუ შეიძლება მოკლედ, იმიტომ რომ დავასრულოთ გადაცემა, რომ მოდესაც კონსენსუსზე საუბრობთ, აი სულ რატომღაც განცდა მიჩნდება, რომ კონსენსუსზე და დიალოგზე საუბრობთ მხოლოდ იმისათვის, რომ საერთაშორისო საზოგადოებას დავანახოთ, რომ დიალოგის რეჟიმში ვართ. უფრო მეტი მზაობა კონსენსუსის და ნუ ჩაიციკლებით უთუოდ, რომ აი 150-ზე ჩვენს კონსენსუსზე როცა ვსაუბრობთ, 150 იყო ჩვენი მოთხოვნა, თქვენი დაპირებაც იყო, თქვენი ნათქვამი იყო ის, რომ პროპორციული სისტემაა ის სისტემა, რომელიც დააზღვევს ერთი პოლიტიკური ძალისგან, ძალაუფლების უზურპაციისგან, ყობახიძე ამბობდა ამას, სხვა შერეული სისტემა, ამის საშუალებას არ იძლევა, მაინც შერეულ სისტემაზე გესაუბრებით ჩვენ, როცა ვსაუბრობთ 135-ზე, აი სხვა ვარიანტი 115-35-ზე გესაუბრებიან 125-25-ზე თუ სხვადასხვა და ვერაფრით ვერ გავამართლებთ უთუოდ თქვენ ვერ იტყვით რომ აი ეს არის უთუოდ სწორი და ჭეშმარიტი 150-ზე ამ გათვლით საარჩევნო ოლქებიც კარგად რეგულირდება მაჟორიტარული ოლქები და შემდეგ არ არის განსხვავება ეს არის მინდა რომ როგორღაც თქვენ იყოთ კონსენსუსისთვის მზად და იმ 150-დან გამოვიდეთ სხვა მიმართულებით გარდა ამისა რადგან ყველანი ვთანხმდებით რომ უთუოდ ქვეყანას ჭირდება თავისუფალი და გამჭირვალი არჩევნები იქნებ როგორღაც მივსცეთ მოსახლეობას იმის საშუალება რომ ასეთ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა და იფიქროთ იმ ადმინისტრაციული რესურსის და წნეხის მოხსნისგანაც იფიქროთ იმისგან რომ როგორღაც მოსყიდვისგან გავანთავისუფლოთ ეს არჩევნები და საკანონმდებლო დონეზე თოვდნენ ნებაყოფილებით ჩვენ ვხედავთ რომ ყოველი შემდგომი არჩევნები თქვენს მიერ ჩატარებული დემოკრატიიდან უკუსვლა, უფრო მეტი მოსყიდვა, უფრო მეტი ზეწოლა ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება და ამას არა მარტო ქართული საზოგადოება ამბობს, ამას ამბობს საერთაშორისო საზოგადოებაც. მე მგონია, რომ თუ ყველანი კარგად დავფიქრდებით, პირველ რიგში მე რო დავფიქრდი, იმიტომ გავაკეთე ეს განცხადება და მე მგონია, რომ ქართული ოცნებაც თუ კარგად დაფიქრდება, უნდა დაენახოს, რომ გაჩნდა ისტორიული ფანჯარა, შესაძლებლობა, რომ დაინგრეს ამ დიქოტომიის სტერეოტიპი, რომელიც 30 წელია და უპირობო მმართველობის ყველაფრის წამღები გამარჯვებული სტერეოტიპი, რომელიც ჩამოყალიბდა ჩვენს ქვეყანაში. თავარი მგონია რომ არის ეს. ეს ფანჯარა ეხლა გაჩნდა და გაჩნდა იმის გამო, რომ ისეთი დაპირისპირებაა, რომელიც ადრეც ყოფილა და რევოლუციებით გადაწყვეტილა. მე რომ ვკითხოთ, პრინციპში რევოლუციური ცვლილება მოხდა 2012 წელს, სადაც საქართველოში ეს ფრონტის ტიპის საერთო სახალხო გაერთიანება იყო და ეს ისტორიული როლი ქართულ ოცნებას, რომელიც მან 12 წელს განახორციელა, ძალიან დადებით ადგილს მიანიჭებს ჩვენს ისტორიაში და მის ლიდერს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. თუ დღეს მოხდება აი ამ დიქოტომიის დანგრევა ეს იქნება მეორე მნიშვნელოვანი აქ წვლილი ქართული ოცნებისა იქნება რა თქმა უნდა შეიძლება აქ იმიტომ აღმოჩნდა რომ ეს პირობები და ვერ გააკეთა და რაღაც მაგრამ თუ გაიაზრა ეს და ეს დაანგრია მე მგონი ეს იქნება ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ არაპოლარიზებული ქვეყნისკენ სადაც ოპონენტები არიან არა ქვეყნის მტრები არა სახელმწიფოს მტრები, არა ერთმანეთისადმი რევანშისტულად განწყობილი ჯგუფები, არამედ ოპონენტები, რომლებიც დისკუსიაში მონაწილეობის უნარს და შესაძლებლობას ავლენენ. თუ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ და ეს ფანჯარა გაჩნდა, ჩვენ დავრჩებით ამ ერთმანეთის ლანძღვის რეჟიმში, რაც ჩვენს ქვეყანას უხადის ქაოსს და შემდგომში წესრიგის დამყარება ძალიან ავტორიტარული წესით. ეს არის დამღუპელი. ეს ფანჯარა უნდა იქნას გამოყენებული. კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ ჩვენ წინ გვევდება ძალიან საინტერესო პროცესი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ გავიაროთ აი ეს პერიპეტიები ამ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული. დღეს ხელისუფლება რეალურად არის ის ძალა, რომელსაც
გარანტის ფუნქცია ენიჭება, რომ სტაბილურად შვიდ გარემოში ვითარდებოდეს ქვეყანა, მიდიოდეს ჩვენი ქვეყნის განვითარება. ამიტომაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ სწორი გზის პოვნას ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. მე ხა არ დავიხევ უკან და ხელახლა არ ჩაუღრმავდები თუ რატომ იყო ესე საჭირო, რატომ მოხდა ის რაც მოხდა, როგორ გამოვიარეთ ეს გზა, ვთქვათ და ეხა სადავართ, ჩვენ ყველანი ვხედავთ სადავართ, რაც შეეხება კონსენსუსის მგზავრობას, ეს არის რეალური. იმიტომ რომ ყველაზე მეტად ხელისუფლებას სჭირდება იყოს ეს კონსენსუსი, იმიტომ რომ ის არის პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე, ამიტომაც ჩვენ კიდევ ერთხელ მზადავართ ამისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ სხვათა შორის ეს 150, როცა ვსაუბრობ, ჩვენ საინტერესოა რომ სარეფერენდუმო გამოკითხვითაც კი მიღებულ იქნა ეს შეფასება საზოგადოების მხრიდან, ეს მანდატი აქვს ამ პროპორციას და ბევრი მიზეზის გათვალისწინებით ვსაუბრობ ჩვენ. 135-ზე რო ყოფილიყო რეფერენდუმზე დაყენებული, შეიძლება მისთვისაც დაიჭირა ხარი, ანუ რაც იყო დაყენებული იმას დაუჭირეს. მაინც მგონია რომ ეს არა მარტო იმიტომ რომ ეს არის გუნდის შიდა კონსენსუსის შედეგი. ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან კარგი საღი გადაწყვეტილება. შემდგომში ჩვენ მართლაც ბევრი შეგვეძლება ვიმსჯელოთ იმაზე როგორი არჩევნები სჭირდება მომავალში საქართველოს, თუმცა დღეს იმ კონიუნქტურის და რეალობის გათვალისწინებით ეს აბსოლუტურად სწორი და მისაღები გადაწყვეტილებაა. თავარი დააყენოთ თქვენი ეს ინიციატივა ჩვენს გარეშე და ის იქნება. გადაწყვეტილების შანსი ჩვენ მქონდა და ჩვენ შანსი გავუშვით რა, როცა ვაჭერდით თითს და უნდა ფიქსირებული იყო 150-0-ზე რა. ეს იყო სახელმწიფოებრივად ყველაზე სწორი გადაწყვეტილება. ეხლა მე მიმაჩნია პირველ რიგში ქართულმა ოცნებამ უნდა რეაბილიტაცია მოახდინოს იმის გამო, რაც მაშინ ვერ გააკეთა და უნდა გააკეთებინა, იმიტომ რომ პირობა ჰქონდა მიცემული და საჯარო პირობა მერაბ სამოქალაქო სამართალში წარმოშობს ვალდებულებას პირდაპირ წერილი სამოქალაქო კოდექსში და პოლიტიკაში საჯარო პირობა არის შენი პოლიტიკური სახე რა. საჯარო პირობას არ ასრულებ, პოლიტიკიდან საერთოდ უნდა წახვიდე. ეს ჩემი დამოუკიდებულებაა, მაგრამ მაგას მე მგონი ახლა ამორჩეველი მე წლის ბოლოს გადაწყვეტავს საჯარო პირობების შეუსრულებლობაზე რა პასუხი გაცეს ქართულ ოცნებას, მაგრამ ეხლა ქართულ ოცნებას აქვს გარკვეული რესურსი, რომ რეაბილიტაცია მოახდინოს თავის და მე მიმაჩნია, რომ რაც უფრო მაღალი კონსენსუსით მიიღებს გადაწყვეტილებას, ახლა აგერ ბატონ გოჩას პოზიცია, ბატონ გიას პოზიცია, ხო? რაც უფრო მაღალი, თუ იქნება ბატონ გოჩას პოზიცია გაზიარებული, ეს იქნება უფრო მაღალი ხარისხი კონსენსუსის. თუ ამდენზე ვერ წავა და ცოტა ნაკლებს ჩამოვა, ეს იქნება უფრო წამგებიანი, მაგრამ თამასა ქართულმა ოცნებამ უნდა იყოს სწორედ მაქსიმალურ კონსენსუსზე. თუ ეს მაქსიმალური კონსენსუსი შედგება, ეს იქნება ქვეყნისთვის და ხალხისთვის ყველაზე სწორი გადაწყვეტილება და პირადად მე, როცა მწვანეზე თითის მიჭერის პერიოდი დამიდგება, მე ზუსტად უნდა ვიცოდე, რომ რასაც მე ვაკეთებ, ეს არის ჩემი ქვეყნისთვის და ჩემი ხალხისთვის სწორი გადაწყვეტილება. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონებო მობრძანებისთვის ამ თემაზე საუბრისთვის. გემშვიდობები, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ოთხშაბათს 24 საათსა და 30 წუთზე და ვფიქრობ იმ დროს უკვე ზუსტად შეგვეძლება ვთქვათ, თუ გამოვიყენეთ თუ არა ის შესაძლებლობა, რომელიც ამ დროს ჩვენს წინაშე დგას, თუ სხვა რეალობაში ამოვყოფთ თავს. კარგად გრძანდებოდეთ, ღამე მშვიდობისა.